სქესობრივი ცხოვრების ყველა ასპექტი, რომელიც საზოგადოების ზრდასრულმა წევრებმა უნდა იცოდნენ. ტაბუირებული თემების საჯარო განხილვა, კომპეტენტური პასუხები, რომელიც თქვენს აქტუალურ შეკითხვებს მოყვება. რადიო იმედის ახალი ток-შოუ უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. 16 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის გადაცემის მოსმენა რეკომენდებული არ არის. საღამომშვიდობის ქალბატონებო და ბატონებო, კლავად სამშაბათია, ეთერში იწყება გადაცემა სახელწოდებით აკრძალული ხილი. მე გახლავართ დაფნა. ჩემი თანამეწყვილე არა სტუმარი. კარგად დაიმახსოვრეთ, იმიტომ რომ მოდის ხოლმე შეკითხვები, აი თქვენ სტუმართან არ არის ბატონი ზურაბი სტუმარი. ბატონი ზურაბი გახლავთ საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი, ექიმი სექსოლოგი. ზურაბ მარშანია, მივესალმოთ ბატონ ზურაბ, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა დაფნა, საღამომშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო. ამბილად არ ვარ სტუმარი, მასპინძელი ვართ ჩვენ, აბა რა. გიორგობას სულოცავ ყველა ჩვენს რადიო მსმენელს ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. აქვე მინდა გთხოვოთ უმორჩილესად. იქნებდა მოხდა ისე, რომ თქვენი შვილები, პატარა ბავშვები არიცით რას აკეთებენ და ჩართული აქვთ რადიო, ან თქვენს გვერდით იმყოფებიან ახლა, არ არის სავალდებულო რომ მათ მოისმინონ დღევანდელი გადაცემა. ჩვენი ტელეფონის ნომრები უცვლელია, რადიო იმედი და დღიდან დაარსებისა ამ ნომრებით სარგებლობს, ეს არის 2921188 და 2921199. ორივე ნომერი აქტიურია, გადაცემის განმავლობაში შეგიძლიათ დაგვირეკოთ, შეგვაწუხოთ თქვენი შეკითხვებით. რაც შეეხება ის უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბევრი არ რეკავს აქაო და არ მიცნონო, რაც შეეხება ჩვენს SMS ნომერს, რომლითაც რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS Go და მისი მოძიება შეგიძლიათ ინტერნეტში www.smsgo.gz თუ თქვენს გჭირდებათ SMS სერვისი. ჩვენი ნომერი გახლავთ 91778. 91778. ყველა შეკითხვა ამ ნომერზე გამოგვიგზავნეთ, მე გადაცემის განმავლობაში აუცილებლად მათ გავაჟღერებ და ბატონი ზურაბი გაგცემთ კითხვებზე პასუხს. ჩემი უმორჩილესი თხოვნა იქნება იმასთან ერთად, რომ მოაშორეთ ბავშვები რადიო მიმღებლებს, ძალიან მინდა გთხოვოთ უწმაწური სიტყვებით, ნუ მომწერთ SMS-ებს. მე უნდა ვიჯდე აქ და დავხარჯო ამაზე დრო, გადმოვაქართულო, წესიერ ფარგლებში მოვაქციო და ისე გავაჟღერო და იქნება თქვენი ზრუნოთ ამაზე. მოდით მე ასე გავაკეთებ. უწმაწური სიტყვებით და ქუჩური ლექსიკონით მოწერილ SMS-ებს უბრალოდ აღარ წავიკითხავ. მე მგონი ეს სწორი იქნება. რო თქვას არ ვიცი სხვანაირათო? ყველა მიცის სხვანაირად და ერექციული დისფუნქციით მოწერას არავინ არ სთხოვს, მაგრამ აი იმ სიტყვებით რითაც მწერს, მოდით იმითაც ნუ მომწერს რა. ალბათ ჩვენ უნდა შევიტანოთ რაღაცა წმინდა სამედიცინო ტერმინოლოგიასთან ერთად შევიტანოთ ისეთი უბრალო ტერმინოლოგიას, რომელიც სადღაც უხამსობის ზღვარზეა. ზღვარზე კი არ არის, უხამსობას არ წარმოადგენს. აი მაგალითად მე ვთავაზობ ჩვენ რადიოსმენელებს, ვისაც ძალიან უნდა რომ მაგალითად რაღაცა ერექციაზე მოგწეროს და ვერ ამბობს და მე ასე ვთქვათ ცოტა უხამსობაში გადადის, თვითონაც რო არ ჩავარდეს უხალხო მდგომარეობაში, გამოიყენოს ესეთი ტერმინი, როგორც არის სასქესო ორგანოს გამაგრება. თუნდაც არ არის საჭირო ერექცია, ხო? სასქესო ორგანოს გამაგრება არ არის დაუშვათ რაღაც დონეზე, ან დასუსტებულია, ხო და ეს მივხვდებით ჩვენ რომ ერექციულ დისფუნქციასთან გვაქვს საქმე. როდესაც ლაპარაკი არის მაგალითად ეაკულაციაზე, ხო? ცოტა უხამსობაში რო არ გადავიდეს ახლა, აი შეუძლიათ ვთქვათ ესეთი რაღაცა, რომ აი მაგალითად ორგაზმის მიღწევა. ორგაზმიც ახლა შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ აი სქესობრივი აქტის ნაადრევი დასრულება. თუნდაც მალე დასრულება. დაჩქარება სქესობრივი აქტის დასრულების. ახლა ქართული ენა მე მგონი, რა ვიცი, ახლა ქართულ ენაში სერიოზული პრობლემები არსებობს დღევანდელ საქართველოში რა. გასაგებია, მაგრამ არ არის იაკობ გოგებაშვილი და ილია ჭავჭავაძე საფლავში ტრიალებენ რა. ქუჩის ენა არ არის ერთადერთი ენა, რომლითაც შეუძლიათ გამოხატონ თავისი ტკივილი, ან დასვან თავიანთი კითხვები. ასე რომ ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ ეცადეთ, რომ მაინდა-მაინც ახლა მართლა ისეთ საოცრებები არ მოგწეროთ. რაც შეეხება ჩვენთან დამეგობრებას, წინასწარ თემის გაგებას და ზოგადად აზრის გაზიარებას, თუნდაც წერილის მოწერას, ეს შეგიძლიათ გააკეთოთ Facebook-ის გვერდზე. მოიძიეთ რადიო იმედი, აკრძალული ხილი Facebook-ზე, ლათინური და ქართული შრიფტით.
დაგვიმეგობრდით და გაიგებთ ჩვენს შესახებ ყველაფერს. ასევე მეორე დღეს, ანუ 4 შაბათს დაიდება აუცილებლად გადაცემის ჩანაწერი. ლინკი არის გადახვალთ პირდაპირ YouTube-ზე, მოისმენთ გადაცემას, რომელიც გამოგრჩათ. YouTube-ს რაც შეეხება, თუ მაინდა-მაინც არ გაინტერესებთ ჩვენი ფოტოების ხილვა და იმის გაგება თუ რა გელოდებათ წინ, შეგიძლიათ უბრალოდ YouTube-ზე გვიპოვოთ, ოღონდ აქ უკვე ქართული შრიფტი იქნება მხოლოდ გამოსაყენებელი, ქართული შრიფტით აკრიფეთ რადიო იმედი აკრძალული ხილი და აბსოლუტურად ყველა გადაცემა, რომელიც დღემდე გასულა ეთერში, დევს იქ და შეგიძლიათ მოიძიოთ თემების და მიხედვით. სხვა შორის ბატონზურობ, ჩვენ ერთი წელიწადი გვისრულდება, რაც ეთერში ვართ და მე მგონი ეს ეთერშიც უნდა აღვნიშნოთ. მე დაბადების დღე გადავიხადოთ. მაისი მოვიდა, რომელ მაისს გავედით ეთერში? 21 მაისს. დიახ. აბა შამპანიური მაშინ. აბა რა? 10 ზავიძენი. მოგვა. კეთილი. მოკლედ რაღაცა ჩვენ გავახალისოთ ეს ჩვენი არსებობა ეთერში. მართალია ისედაც არ გვაკლია ხალისი არც პირდაპირ ეთერში და არც ეთერს მიღმა. ზოგი ისეთი SMS-ი მოდის, რომ მართლა ეთერს მიღმა სიცილით ვიგუდებით ხოლმე. ხო, ნამდვილად ვერ მოიწყენ. რაც არა, არ უნდა ეწყინოს ჩვენ რადიო მსმენელებს, იმიტომ რომ ახლა თუ რაღაცაზე მხიარულობ ადამიანი, როცა მხიარულო რაღაცას იძახის, არა? არა, იცით რა, იმაზე უფრო წყდებათ გული, რომ მაგალითად რაღაც უხამს ანეკდოტს მოგწერს და გონია რომ ის აუცილებლად უნდა გააჟღერო შენ ეთერში და მე მეორე გადაცემაში გწერს, არა, მართალია თქვენ კი არ წაიკითხეთ ჩემი ανეკდოტი პირდაპირ ეთერში, მაგრამ მე მაინც გისმენთ და მაინც მიყვარხართ. ნუ ესეც სასიამოვნოა. მაინც კარგია რომ ვიღაცას რომ ეხუმრება და ვიღაცა რომ ხუმრობის ხასიათზე, მე მაგალითად ეს ძალიანაც მომწონს. რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ გადაცემას, რადიო მსმენელებს მინდა მივმართო, ჩვენ კვლავ განვაგრძობთ იმ შესანიშნავი და მართლაც ძალიან ღირებული კვლევის განხილვას, რომელიც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა ჩაატარა. ბატონ ზურაბს ეს კვლევა ხელთა აქვს. ალბათ კიდევ ბევრი გადაცემა დაგჭირდება, რომ ეს კვლევა ბოლომდე განვიხილოთ, გავშიფროთ და ანალიზი გავუკეთოთ მას. ყოველ შემთხვევაში, ნელ-ნელა წინ მივიწევთ. ისეთი განსაკუთრებული თემები, მე მგონი მნიშვნელოვანი თემები ჩვენ მოვილიათ ამ ერთი წლის განმავლობაში. მართალია კი ისევ მიუბრუნდებით და აუცილებლად ყველა კითხვაზე, თუნდაც ერთი და იგივე კითხვა მოდიოდეს ყოველ გადაცემაში, ჩვენ მაინც მე ვკითხულობ ყველას, ბატონ ზურაბი ყველას მოთმინებით პასუხობს, მაგრამ მე მგონია რომ აი ის გამოკითხვა, რომელიც ჩვენ ხელთ გვაქვს, ის გაცილებით უფრო საინტერესოა, ვიდრე მომიტევოს რადიო მსმენელთა დიდმა უმრავლესობამ, მაგრამ ვიდრე პენისის დაგრძელების კითხვა, რომელიც წინა მაისის თვიდან 2013 წლის მაისიდან და 2014 წლის მაისამდე 3-4 მაინც მოდის დღის განმავლობაში, ხო, გადაცემის განმავლობაში. და ყველა ამ მსგავს კითხვაზე ბატონ ზურაბს აქვს ყოველთვის ერთი და იგივე პასუხი, რომ რას ამბობთ ხოლმე ბატონ ზურაბ, თუ არის რამდენი ითვლება ერეგირებულ მდგომარეობაში, ну 11 სანტიმეტრი მაინც, ხო? 11-12 სანტიმეტრი ახლა უკვე საშუალოზე მეტიც ითვლება. არ ჭირდება არაფერი დაგრძელება მაგას. დღეს ერთი პაციენტი მირეკავდა და 9 საათის განმავლობაში ცდილობდა გაეგო, რომ 12 სანტიმეტრი არის თუ არა ნორმალური. ნორმალზე მეტია მეთქი და რა ვიცი, მაინც ეჭვი ეპარებოდა მაგაში. ნამდვილად არ უნდა შეეპაროს ეჭვი. ჩვენ მსმენელი გველოდება. გაგვიგრძელდა ძალიან მისალმება. საღამომშვიდობის. გამარჯობა. საღამომშვიდობის. გამარჯობა. საკითხული მაქვს. მამაკაცი ქალს როცა ესაუბრება, ყოველთვის სექსზე ფიქრობს, გარდა ფეხბურთის ყურების დროს. აი საინტერესო თქვენი კომენტარი. დიდი მადლობა. სიგი არის მან საკმაოდ მოზრდილი ნაწილი სიმართლისა, ნამდვილად ესეა. მამაკაცი სექსზე გაცილებით უფრო ხშირად ფიქრობს ვიდრე ქალი. გარდა მაგისა კიდე იცით რა, მე ცოტა დავაზუსტებდი რა, ქალსაც გააჩნია, ესე იგი როგორი ქალი. ასაკს გააჩნია, რაც უფრო ახალგაზრდაა, რა თქმა უნდა, უფრო მეტად ფიქრობს და რა თქმა უნდა, ასაკზე უფრო ალბათ მნიშვნელოვანი არის, რამდენად სექსუალურია ქალი. ლამაზი ახლა, ლამაზი ქალი ახლა საქართველოში იშვიათი მოვლენა ნამდვილად არის, ძალიან ხშირია, უმრავლესობა ჩვენი ქალებისა ძალიან ლამაზებია. სექსუალურობაზე რა მოგახსენოთ ახლა? სექსუალურობის სხვათა შორის ქართულ ენაში შესატყვისი არის ტერმინი, შესანიშნავი სიტყვა არის ეშხიანი. ეშხიანი იგივე სექსუალურს ნიშნავს რა, ინგლისური სიტყვა სექსი, ეს არის ქართული ეშხიანი. მაგრამ ფეხბურთზე, გეთანხმებით, ნამდვილად ესეა.
როდესაც ფეხბურთს უყურებს მამაკაცი, ხალიც რომ იყოს გვერდში, მაგრამ ახლა ფეხბურთს დაემატა რეგბი. რაგბი უბრალოდ ბოდიში. რაგბის და კალათბურთიც. აი როცა სპორტულ თამაშს უყურებს მამაკაცი, არა პოპულარულ სპორტულ თამაშს. ამ შემთხვევაში მიმზიდველი ხალიც რომ იყოს გვერდზე, სექსზე ნამდვილად არ ფიქრობს. ეთანხმებით ძვირფასო რადიო მსმენელი. ბატონო ზურაბ, ხომ არ გადავიდეთ უკვე? რა თქმა უნდა. განხილვაზე. მე უკვე ძალიან ბევრი SMS-ი მაქვს, მე მივხედავ და თან ცალიყურით გისმენთ, რა თქმა უნდა. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ძალიან საინტერესო საკითხს ეძღვნება, საკითხების მთელ, ასე ვთქვათ, კასკადს, რომელიც მე ვეჭვობ, რომ ძალიან საინტერესო და დამაინტრიგებელი იქნება ჩვენი რადიო მსმენელებისთვის. მით უმეტეს რომ როგორც ეს ციკლი, ეს ძალიან დიდი ციკლი, რომელიც მიდის, რომელსაც ჩვენ ვეყნობით სამეცნიერო კვლევებსაც, გარდა მაგისა ვაკეთებთ მათ ჩვენეულ ინტერპრეტაციებს, ვაკეთებთ კიდევ ასე ვთქვათ, აი საქართველოში ჩატარებული კვლევის შედეგების შედარება საზღვარგარეთის ქვეყნებში ჩატარებულ კვლევებზე, სადაც ეს კვლევები ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო. და მე პირდაპირ გეტყვით, რომ ამ კვლევების პიონერი იყო გენიალური პიროვნება ალფრედ კინზი. ალფრედ კინზი ეროვნებით ამერიკელია, სხვათა შორის ექიმი არ არის და ყველაზე უფრო გასაკვირი ის არის, რომ ეს გენიალური პიროვნება, როგორც გენიოსისთვის არის ეს ჩვეულია რა, არ არის არც სოციოლოგი, ხო? თუ ექიმი არ არის, უნდა ყოფილიყო სოციოლოგი, იმიტომ რომ ზუსტად სოციოლოგიური კვლევების საფუძველზე მან შეიმუშავა ორი ფუნდამენტალური ნაშრომი, სექსუალური ქცევა, ამერიკელების სექსუალური ქცევა, მამაკაცებისა და ქალებისა, ესე იგი ცალ-ცალკე 1500 გვერდია თითო რა და შესაბამისად, აი ამას ვაკეთებთ ჩვენ ყველაფერს და დღევანდელი თემა ეს არის ღალატი. ანუ ქორწინების გარეშე სექსი, როდესაც ადამიანი ქორწინებაში იმყოფება. და ეს ყველაფერი უფრო დამაინტრიგებელია, რომ ჩვენ ვილაპარაკებთ საქართველოში რა ხდება. და ვილაპარაკებთ სამეცნიერო კვლევის საფუძველზე, რომლის შედეგები არის უდაოდ რელევანტური, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ ამონაკრებზე, საკმაოდ ბევრ ადამიანზე და რესპონდენტზე არის ჩატარებული. გარდა მაგისა იქნება გაანალიზებული ჩვენ მიერ როგორი სხვაობა არის, მაგალითად, რა დამოკიდებულება არის ჩვენ საზოგადოებაში ღალატის მიმართ, ესე იგი ქორწინებაში მყოფი ადამიანის, თუ მას რაღაცა მიზეზების გამო არ აქვს სექსი, არა? დაუშვათ, ესე იგი როგორია საზოგადოების დამოკიდებულება ასეთი ადამიანის მიმართ, იმ შემთხვევაში თუ მას, ესე იგი, აქვს სექსი, ანუ ღალატობს თავის პარტნიორს, ცოლს ან ქმარს და არ აქვს სექსი, ანუ არ ღალატობს, ანუ უძლებს. ესე იგი ძალიან კაი ტერმინია უძლებს რა. ანეკდოტს მახსენებს რა. რომელს? კინტოების ანეკდოტია ერთით. სიკო არის კინტოთა. გაუძელ სიკო, რა, კაცო, სულს ვაძლევოს, არამედ სხვა რას გაუძლო. ვაი, მე მსმენელი რო გველოდება. დროში მაინც შეზღუდულები ვარ. რა თქმა უნდა. მსმენელს თუ შეუძლია დაგველოდეს, მოკლე საინფორმაციო გამოშვების დრო არის რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. მაგის მერე გავცემთ პასუხს. აუცილებლად და 2 წუთით გემშვიდობებთ. Ток-шоу უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. კლავაც ეთერში ვართ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, იმის თქმა დამავიწყდა და სხვა შორის გადაცემის დაწყებისთანავე, რომ შეგიძლიათ გვიცქიროთ კიდევაც. მე არა ვარ მოხიბლული ამ იდეით, მე მგონია მაინც რადიოს თავისი რაღაცა იმიჯი აქვს ისეთი, რომ ხმა უნდა გესმოდეს და ვიზუალი არ უნდა ჩანდეს, მაგრამ რას მაგონებს იცი და ეს მაგონებს, ესე იგი, ჩემ ჩივილს იმის გამო, მე ძველი ფოტოგრაფი ვარ, ფოტოხელოვნების მოტრფიალე რა და მივდივარ შავ-თეთრ ფოტოგრაფიას, იმიტომ ციფრულმა ფოტომ ფაქტიურად გამოდევნა რა, შეიძლება ითქვას შავ-თეთრი ფოტოგრაფია, რომელიც აი ამ შუქჩდილებზე იყო აგებული და ისე მენატრება ხანდახან, მაგრამ რა სიზამ. ხო, რა სიზამ? ვიღაცა შეუძლია რომ გვიყუროს. რატო უნდა გვიყუროს, არ ვიცი, უნდა გვისმინოს, მაგრამ ვისაც უნდა რომ გვიყუროს, რადიო იმედის ოფიციალურ გვერდზე შეუძლია შევიდეს რადიო იმედის ოფიციალურ გვერდზე Facebook-ში და იქ არის პატარა ნიშნული ვიდეო
და იმ ღილაკს უნდა დააწვეს და დაგვინახავს აი ამ წუთას აქ რას ვაკეთებს. მხოლოდ ლაივში, YouTube-ში ვერა. არა, YouTube-ში ვერა. YouTube-ში უნდა მოგვისმინოს და ლაივში უნდა გვიყუროს და თან გვისმინოს. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და აბა თუ გველოდება რადიო მსმენელი, ძალიან მადლობელი ვიქნებით, თუ გველოდება ამდენი ხანი. გველოდება? საღამომშვიდობის. მოგესალმებით. არა ხომ? არა, იმიტომ რომ მართლა ძალიან გრძელი პაუზა იყო. ბატონო ზურაბ, ღალატზე ვსაუბრობთ და გავაგრძელოთ ეს თემა. იცით რა, აი ეს ღალატი ფორმულირებული იყო კითხვა ესეთნაირად, თუ როგორ უნდა მოიქცეს მამაკაცი და ქალი, თუ გარკვეული მიზეზების გამო სექსუალური კავშირი არ აქვს მეუღლესთან, ანუ პარტნიორთან, რა და იცით, ძალიან საინტერესო მონაცემები ამოვიდა, რო გითხრათ, რომ ეხლა მოულოდნელი ნამდვილად არ არის მოულოდნელი, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ აი გენდერულად ეს არის განაწილებული და აი როგორ მოიქცევა მამაკაცი ასე დროს, როცა კავშირი არ აქვს ცოლთან, ხო? უნდა ვივარაუდოთ, რომ რა ხდება ამ დროს. ან ოჯახში არის რაღაცა პრობლემა, თუმცა რა არის, იცით, რამოდენიმე რესპონდენტმა ესეც უპასუხა, რომ აი როგორ უნდა მოიქცესო მამაკაცი თუ გარკვეული მიზეზების გამო ცოლთან სექსუალური კავშირი არ აქვს და რამდენიმე უპასუხა, უნდა მიმართოს ექიმ სექსოლოგს. მახვილგოდებული კითხვა არის, იმიტომ რომ იცით რა, ამ კითხვიდან ცოტა გაუგებარია დაუშვათ, იმიტომ რომ შეიძლება ორაზროვანი რაღაც გაიგოს ადამიანმა, რატომ არ აქვს სექსუალური კავშირი, შეიძლება არ შეუძლია. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ექიმ სექსოლოგს უნდა მიმართოს, მაგრამ არ არის რაღაცა მიზეზების გამო, ხო? ან დროებით განშორებული არიან, ან რაღაცა წინააღმდეგობა არის ცოლსა და ქმარს შორის, ან დაუშვათ მივლინებაშია ქმარი დიდი ხანი წასული და ან მშობლებთან ცხოვრობს ცოლი, ну 1000 რაღაცა ყოფითი მიზეზით შეიძლება იყოს. ასეა თუ ისე არის ფაქტი, არის მდგომარეობა, როდესაც მამაკაცის და ქალის დგას დილემის წინაშე. ესე იგი, ჩაიდინოს ღალატი, თუ არ ჩაიდინოს. გაუძლოს ასეთ მდგომარეობას, თუ ვერ გაუძლოს. Просто ცდუნებას და ცდუნება რო ერთსაც აღ და მეორეს განსაკუთრებით უფრო ახალგაზრდა ასაკში ეს ხომ რა თქმა უნდა ნათელია. რა არის ახლა ყველაზე პოპულარული პასუხი და ხშირი პასუხი მამაკაცებში? აი როგორ არის იცით? აი ესე პასუხობს ყველაზე უფრო ხშირად ადამიანი და ნუ ჩავთვალოთ რომ ეს არის ქართული საზოგადოების, ნუ ყოველ შემთხვევაში უმრავლესობის აზრი და ნუ ასე უნდა ჩავთვალოთ ახლა მეტი სხვანაირად ამას ინტერპრეტაციას არ გავაკეთებთ. მამაკაცს აქვს დროებითი სქესობრივი კავშირების უფლება და ამას ცოლიც გაგებით უნდა მოეკიდოს თურმე. ნუ ეხლა მოდით ეხლა ამის კომენტარს გავაკეთებთ, ესე იგი, აი ჩემთვის ცოტა გაუგებარია გაგებით მოეკიდოს, რატო უნდა მოეკიდოს გაგებით? ეხლა უფლება აქვს თუ არა? მოეკიდოს გაგებით, იმიტომ რომ ჩვენ თავიდანვე სადღაც ღრმა ბავშვობიდან აი ამ ორმაგ სტანდარტებს გვინერგავენ, რომ ეს დასაშვებია, რომ მამაში არაფერი ცუდი არ არის. ნუ ერთხელ ორჯერ არა, საყვარელი არ უნდა ყავდეს, სტაბილური საყვარელი, ეგ არის მთავარი. ოჯახიც არ უნდა დაანგროს, მაგრამ დრო და დრო კარგი რა, ძმაკაცებთან ერთად რო დალეს, ან საუნაში რო წავა, ნუ ბოლოს და ბოლოს ეხა ყველა რო რაღაცას გააკეთებს, მე ხმაზე ხوارდა აბარა. მეცაც გეტყვით ბატონო ზურაბ, ჩემი მეგობრის მეუღლე საუნიდან ბრუნდებოდა ხოლმე და მეუღლეს უყვებოდა რომ გიღალატეო. საკმაოდ ხშირია ესე იგი ესეთ სტერეოტიპებში, აი სექსუალური ქცევის მამაკაცის, მაჩო მამაკაცის მე ვიტყოდი რა. იმიტომ რომ სექსუალური კულტურების სხვადასხვა ტიპები არსებობს, ჩვენ მაგაზე გონი ერთი გადაცემაც ქონდა ნამდვილად რა და აი ორი კულტურა არის ესეთი, რომელიც აი ზუსტად შეესაბამება აი ამ პასუხს, ამ ვარიანტს, აი საზოგადოებრივი ესე ვთქვათ გამოკითხვის, საზოგადოებრივი განწყობის უпростоრედ. რა არის სოციოლოგიური გამოკითხვა? ეს არის საზოგადოებრივი არსებები განწყობების, ასე ვთქვათ, გადმოცემა რა. და აი ორი ტიპი არის, ერთი არის საყვარლების ტიპი, აი საყვარლების ტიპი არის ზუსტად თქვენ რო ახსენეთ, აი მენიშნა ორმაგი სტანდარტის არსებობა. და თანაც რა არის იცით ეს საყვარლის ტიპი? ესაა ძალიან საინტერესო ტიპი. მამაკაცს აქვს საყვარლის უფლების ყოლა და ქალს არ აქვს. აი ზუსტად ეს, რასაც ესე იგი აი ჩვენი ეს შედეგი, ამ კვლევის შედეგი გვაჩვენებს. და გარდა მაგისა კიდევ მეორე ეს არის მაჩო კულტურის ტიპი. აი მაჩო კულტურის ტიპი, სექსუალური კულტურის ტიპი არა. აი ზუსტად თქვენ როგორ ბრძანეთ ეს არის საუნაში იყო და აი მე საუნაში ვიყავი და აი ესე და ესეთი და ქალს ეუბნება რა პირდაპირ რა. ეხლა ეს რა არის? ჩემი აზრით ეს არის ძალადობა. არა, მე მეც გეტყვით. ფსიქოლოგიური ძალადობა. იცით რითი აპელირებენ?
არა, გოგოებს რო გამოუძახეს და ეხა ყველამ რო იკისრა, ხა მე ცისფერი ხო არა. ო, აბარაა და ეხლა ის როგორ უყვება ამას და ცოლზე რა გავლენას გაგებით უნდა მოეკიდოს. ესე იგი, აქ როგორი ძალადობაა, იცით, აქ რამდენიმე მხრივ ძალადობა არის და საზოგადოებრივი ძალადობაც არის. ესე როცა საზოგადოებრივი აზრი არის, რომ ცოლი უნდა მოეკიდოს გაგებითო ამას, ესე იგი, ეს ნიშნავს ის, რომ ხალი ფაქტობრივად განწირული არის, რომ იყოს აი ესეთი პრესის ქვეშ. რომ უნდა იყოს მზად, რომ მისმა ქმარმა საუნაში უნდა ისეირნოს და გაგებით უნდა მოეკიდოს და კიდე ტაში უნდა დაუყრას, რავაშკაცი ქალი მყოლიაო. იცით რა არის ხა, ზოგჯერ სამარცხვინო რაღაცებთანაც გვაქვს ადგილი. მე ეხლა ნაკლებია, ეხლა მართალი გითხრათ რა. ნაკლებად მესმის ესეთი რაღაცა დღეს, რაც უდაოდ იმის მაჩვენებელია, რომ რაღაც იცვლება საქართველოში, ძალიან ნელა, მაგრამ იცვლება, მაგრამ აი, ჩემი ახალგაზრდობის პერიოდში მე, ჩემი ერთი თანატოლი, ასე ვთქვათ, ქალისაგან, ახალგაზრდა ვიყავი, მაშინ გამიგია ესეთი რაღაცა, ტრაბახი, რომ ჩემი ქმარი ისეთი მაგარი კაციაო, ამდენი და ამდენი ქალიშვილი ყავს, ასე ვთქვათ, დეპლორირებული, რაც ვიცი როგორ აქვს ეს უხამსობა, მე არ ვიცი. მართლა უხამსობა ეს არის რა და რა ვიცი ახლა, ნუ აი ასეთ რაღაცაზე, აი საზოგადოებაში პროტესტის გრძნობა არ უნდა იბადებოდეს. იცით რა, ეს დაახლოებით ისე ჟღერს. ჩვენ ეს ისეთი ფემინისტური პოზიცია არ არის. ბატონო, გახსოვთ ჩვენ ქონდა ესეთი პასაჟი ჩვენს პრეზიდენტთან, ყოფილ პრეზიდენტთან დაკავშირებით და პრეზიდენტ ყოფილთან დაკავშირებით, რომელსაც აი ეს მოჭარბებული სექსუალური ენერგია ქონდა. და მე რომ გითხარით საზღვარგარეთ მეკითხებიან მეთქი რომ მართლა ასეთიაო? მე ხო დამირეკა ერთმა მსმენელმა. თუ არიაო, ხო იმათ ეჭვებარებოდ. და მე მსმენელმა დამირეკა ერთმა და მკითხა რომ თქვენ რას პასუხობდითო ქალბატონ დაფნაო და მე ვთქვი მე სიმართლე რო გითხრა მცხვენოდა და ვამბობდი რომ არა მეთქი, თუმცა ძალიან ბევრი ფაქტი ვიცოდი საწინააღმდეგო. ვაიმეო, რა იყო აქ დასამალიო? ნეტა ყოველას ასეთი პრეზიდენტი ყავდესო. ნუ ხო ხედავთ არა? ეს მაჩო კულტურაში არის, მე მგონი მხოლოდ აი ესეთი ოვაციები ამასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტი არის სექსუალურად ძალიან აგზნებული და ძლიერი არის და ეს რა არის, იცით, ეს ბრუტალობის აი საზოგადოებაში, აი ბრუტალობის განწყობის, ნუ ბრუტალობა ძალადობაა, ხო? და აი სექსისადმი ესეთი ბრუტალური ძალადობრივი დამოკიდებულება აი კარგად ჩანს რა ესეთი მაშინ გაგებით უნდა მოეკიდოს ის კი არა რომ დაუშვათ დამალოს არა ნუ ახლა ერთმა შეიძლება თქვას ვიღაცა ბრიყმარო დამალვას აჯობია რომ გაუნხილოს რაღაც კარგით რა ნუ ყველაფერი შეიძლება ასე თუ ისე მე მგონი აი ეს რა ჩემს მეუღლესთან მქონდა ერთხელ ამაზე საუბარი ჩემს სახთანაც კი გაიხსნა ჩინური მასაჟის სალონი ნუ მოგეხსენებათ ახლა ყველამ ვიცით რა არის ჩინური მასაჟი და ესე ხუმრობით რაღაცნაირად უთხარი ერთხელ რომ მე ვთხარი კარგი რა აი დღეს მე ვთხარი წადი რა მასაჟი გაიკეთეთქო ვაი მე იცით როგორ ეწყინა არა ეწყინა არა ჩვენ მქონდა სერიოზული გარჩევა ოჯახში და მითხრა ესეთი რაღაც რომ იცი რა მე რო წავიდე ჩინურ მასაჟზე ხო მე ვთვლი რომ შენც გექნება ამის უფლებაო რომ რაიმე ტაილანდურ თუ რაღაც თურქულ მასაჟზე წახვიდეო ეს არის მისი ხო ეს არის მისი ის არის უცხოელი ის არ არის მაჩო კულტურის წარმომადგენელი და ის არ არის ქართველი მას ასე არ გონია აღმოსავლური კულტურის კი მაგრამ ასე არ გონია ბატონო ზურაბ მე არ ვიცი ეს ამერიკის გავლენით სადაც იცხოვ რამდენი წელიწადი თუ რაღაც არ ვიცი ფაქტია რომ ჩემ მეუღლეს აქვს ასეთი წარმოდგენა მან თუ მე მიღალატა მან მე თუ მიღალატა მეც მაქვს ღალატის უფლება ეს შინაგანი კულტურიდან და ოჯახური აღზრდიდან მოდის დაფნა იცით ესე იგი რა ღირებულებები აი ადამიანის მიმართ თუნდაც ქალის მიმართ აი რა პატივისცემის გრძნობა ენერგებოდა ადამიანში ოჯახში შეიძლება ალბათ რას უყურებდა ამასაც მნიშვნელობა აქვს რა თქმა უნდა იმიტომ რომ ადამიანი და ბავშვი განსაკუთრებით იზრდება მაგალითზე ხო რა თქმა უნდა აი მშობელი როგორ იქცევა რანაირად იქცევა მაგრამ ასე არის თუ ისე ეს ყველაფერი მარტო ოჯახის არ არის ეს ყალიბდება ცხოვრებისეული გამოცდილებით და გეთანხმებით შესაძლებელია ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრების განმავლობაში სადაც ამ საკითხს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება და საერთოდ აი ძალადობას ესეთ სექსუალურ ძალადობას შეიძლება ცოტა ჰიპერტროფირებული დიდი მნიშვნელობა, მაგრამ ენიჭება ძალიან ბევრი რა. აი ესეთი მოვლენა, როგორც ჩვენთვის საერთოდ უცნობი მოვლენაა, ესეთი როგორც არის sexual harassment, ხო? ანუ მე ეს გადავთარგმნე ჩემ წიგნში sexual harassment საქართველოში საერთოდ არ მინახია მაგ წიგნის თარგმანი. ესე იგი ძალადობრივად თავს მოხმეული
სექსუალური წინადადება. რაღაცა არ შიყობის მაგვარი, ოღონდ თავს მოხვეული. ანუ არ შიყობა, მაგრამ ძალადობრივად თავს მოხვეულია, იცით, ესე იგი ეს ჰარასმენტი, ეს არ ითვალისწინებს იმას, რომ ეს არ არის ფლირტი. ეს არ არის ფლირტი. ეს სხვა რაღაცაა. ეს არის ესე იგი ძალადობრივად თავს მოხვეული, ასე ვთქვათ. ხო, მაგრამ მე მეჩვენება, რომ ზღვარი ფლირტსა და ჰარასმენტს შორის ძალიან მყიფეა, ხო? ძალიან მყიფეა და აი რატომ მოხდა ამის ჰიპერტროფირება აი პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპაშიც მათ შორის აი ჩვენ გახსოვთ ალბათ სკანდალი ესე იგი დომინიკ სტროსკანი თუ არ ვცდები საერთაშორისო სავალუტო ფონდი დაკარგა ყველაფერი აბსოლუტურად უდანაშაულო იყო რა და მე მახსოვს ერთ-ერთ ჩემ ძალიან ახლობელ ადამიანთან მე მქონდა ძალიან სერიოზული ამაზე დისკუსია და შენო როგორო კაცო ესეთი პიროვნებაო ასეთი ესე იგი სფეროს წარმომადგენელია დომინიკ სტროსკანს როგორ იცაო კი არ ვიცაო რეალურად მე სასამართლომ დაადგინა რომ ის პიროვნება რომელიც მას უჩიოდა იყო მეძავი ელემენტარული მეძავი რომელსაც ჰქონდა გარიგება თავის ასე ვთქვათ ფიფს უძახიან თუ არ ვცდები ინგლისურად ფიფა სუტინიორი ქართულად არც ვიცი რა არის რა ხო რაღაცა ინგლისურად არის ფიფ ხო და სუტინიორი რა ერთ სიტყვით რა მამაშა ვიცი და პაპაშა არა მამაშა ეს ქალია და ეს მამაკაცია როგორც წესია რომელიც ნუ ისე უნდა სლენგზე ვთქვა რა აკრიშავებს ამ მეძავს და ფაქტიურად მის დაცვას უზრუნველყოფს გარკვეულწილად იმიტომ რომ ძალიან დიდი რისკია ამ პროფესიასთან დაკავშირებული მაგრამ კი ბატონო ახლა ამ პროფესიაზე არავინ არ დაობს აკეთოს თავის საქმე მაგრამ მათ ამაზრზენი ასე ვთქვათ შანტაჟი მოუწყვეს ამ ადამიანს მე არ ვიძახი რომ სტროსკანი უფრთხო ანგელოზია რა ალბათ ქალებთან ქონია ურთიერთობა ის იყო შემჩნეული იყო და ამიტომაც კარგად გაათამაშეს ეს კარტი ეს ყველაფერი მაგრამ ეს ხო ფაქტიურად კრიმინალია ფაქტიურად კაცი გახდა კრიმინალის სხერპლი უმძიმესი დანაშაულის სხერპლი რა და რატო ვერ დაამტკიცა მესაც არა დაამტკიცა ბოლოს როგორ არა დაამტკიცა მაგრამ მისი რეპუტაცია იყო საბოლოოდ შელახული. აი ამას მოაქვს ჰიპერტროფირებას ყველაფრისას და თქვენ სწორად ბრძანეთ რა, უნდა იყოს ბალანსი. აი ეს მყიფე, ასე ვთქვათ, აი როგორც პარაფილიას შორის, აი ისევ პარაფილიას უბრუნდებით, აი პარაფილიასა და უწყინარ დაუშვათ ეროტიკული გრძნობების გამძაფრებას შორის, რომელიც ორ ადამიანს შორის აბსოლუტურად ასე ვთქვათ, მხოლოდ და მხოლოდ ნებაყოფლობით მიმდინარეობს, აი ეს მყიფე ზღვარი არ უნდა დაიღოს, თორე საშინელებაში გადავდივართ ჩვენ და სხვათა შორის ეხლა არ შეიძლება აქ რომ პარალელი არ გაკეთდეს პოლიტიკასთანაც რა. ჩვენ ხო ვიცით რა მხელა მნიშვნელობა აქვს საზოგადოებისთვის უსაფრთხოებას. ხო ვიცით არა? მაგრამ ამ უსაფრთხოებისთვის ზოგჯერ ბევრი ქვეყნის, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურები მიმართავენ, ასე ვთქვათ, ყოველ საზღვარს გადაცილებულ მოსმენებს. და თვალთვალს ეხლა ჩვენც ხო გავიარეთ ესე ჩვენთვის. არ გავიარეთ რა დღევანდელი დღის ყველაზე ცხელი ნიუსია. მაგრამ თქვათ ესე რეციდივია, ინერცია, ალბათ რა ვიცი, ალბათ ეს არის, მაგრამ ასეა თუ ისეა. ეხლა მომენტალურად არაფერი არ იცვლება. მაგრამ ასეა თუ ისე ეხლა რა არის? ეხლა აქაც ხო არის ზღვარია რა. აქაც ხო არის ზღვარი. აი სად არის ზღვარი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვასა? თუნდაც ტერორისტული საფრთხისაგან და მის პირად ცხოვრებაში საერთოდ ამაზრზენი ჩარევას შორის რომელიც საერთოდ საშინელ ფორმას იღებს რა და ეს არის უკვე არის ძალადობა ან ძალადობა სახელმწიფოებრივი ძალადობა რომელიც უნდა იყოს გათვალისწინებული მე მინდა რამდენიმე ციფრი გავაჟღერო ძვირფასო რადიოს მსმენელებო აი მაგალითად აი ამ ღალატთან დაკავშირებით აი რა იყო ყველაზე ხშირი პასუხი მამაკაცების 55% ქართველი მამაკაცებისა პასუხობენ რომ მამაკაცს აქვს დროებითი კავშირის უფლება მაგრამ ჯობს ეს ცოლმა არ იცოდეს აი ხედავთ ესაა ყველაზე ხშირი პასუხი მაინც ესე იგი უმრავლესობა რაღაცნაირად ცოლს მე ვფიქრობ ეს ნაკლებად ძალადობრივი პასუხია ვიდრე ის ვარიანტი რომელიც ადრე განვიხილეთ ჩვენ გაგებით უნდა მოეკიდოს და აი საუნაში ვიყავი და რა მაგარი ბიჭი ვარ ხო და ყველაზე საინტერესო რა არის იცით იმავე აზრს იზიარებს ქალების 21.5%. აი ეს არის სავალალო ცოტა თუმცა აი ქალების დიდი უმრავლესობა 66% ამბობს რომ მამაკაცმაც ასევე უნდა გაუძლოს ისეთ პერიოდებს, უსექსობის პერიოდებს, როგორც ქალმა. და მამაკაცების 27.6% იზიარებს ამას და რა თქმა უნდა ეხლა უნდა მივესალმოთ, მაგრამ მამაკაცებს ესეთი არის.
გმირები, ნამდვილად გმირები. 27%. 27%. Ну, რა თქმა უნდა, უმრავლესობა არის ქალაქ თბილისის მკვიდრი. და საერთოდ როგორც ეს კვლევა გვაჩვენებს და ეს კვლევა როგორც გვაჩვენებს, ესე იგი დედაქალაქის მკვიდრთა შორის უფრო მაღალი არის სქესობრივი განათლების დონე ძვირფასო რადიომსმენელებო და შესაბამისად, ესე იგი ეს სქესობრივი განათლება პირდაპირ გავლენას ახდენს ადამიანის სექსუალურ ქცევაზე და შესაბამისი ამ სექსუალური ქცევის, ასე ვთქვათ, ასე თუ ისე რელევანტურობაზე რა. აი, ქალის ქცევა ქმართან სექსის არ ქონის შემთხვევაში. ესე იგი, ქალი აღმოჩნდა, ესე იგი, ქმარის გარეშე სხვადასხვა პირობებში. მოდით ახლა შევეხებით რა პირობები შეიძლება ეს იყოს, ასე თუ ისე, დრამატულია ყველა შემთხვევაში ეს და რა ხდება, ესე იგი, აი, რამდენიმე ვარიანტი რა. ქალს აქვს დროებითი კავშირის უფლება და ამას ქმარიც გაგებით უნდა მოეკიდოს რა. ასე ფიქრობს ფაქტიურად 0% რაღაც 0 და რაღაცა პროცენტი. მეორე ვარიანტი ასე უმნიშვნელო არის ის, რომ ესე იგი აქვს დროებითი კავშირის უფლება და ჯობია ქმარმა არ იცოდეს, მაგრამ რა თქმა უნდა ყველაზე მეტი არის ქალმა უნდა გაუძლოს ასეთ პერიოდებს და უძლებს კიდევაც ხშირ შემთხვევაში და აი ეს სხვათა შორის ეს არის საინტერესო რა, რომ ქალი და კაცი ამ გაძლების თაობაზე აბსოლუტურად ერთნაირად პასუხობს. ზუსტად იგივე მონაცემებია რა, 91.6% და 92%. რა სხვაობა არაფერი. ესე იგი ჩვენი როგორ დავემთხვევით ერთმანეთს? ერთნაირად ფიქრობს რა ქართველი ქალი და ქართველი მამაკაცი რა, იმიტომ რომ ერთი კულტურა გვაქვს ჩვენ, რა თქმა უნდა, ერთი და იგივე სექსუალური კულტურა გვაქვს და ასეა თუ ისე ჩვენ შეიძლება რა დასკვნა გავაკეთოთ. მოდი ახლა დავასკვნათ რა. ესე იგი ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ქართული საზოგადოება მეც მოითხოვს ქალისაგან და უფრო ზღუდავს მას. ზღუდავს ისეთნაირად, აი ჩვენ რო გავაკეთეთ ინტერპრეტაცია, რომ უკვე აი ძალადობის, ასე ვთქვათ, ზღვარზეა რა, რბილად რო ვთქვათ რა. თუ ძალადობა არა, საზოგადოებრივ ძალადობაზეა ლაპარაკი. მამაკაც კი მეტის უფლებას აძლევს. კერძოდ ქალმა უფრო უნდა გაუძლოს სექსუალური კავშირის არ ქონა მამაკაცთან, ვიდრე მამაკაცმა. ასევე მამაკაცისგან განსხვავებით, ქალმა დროებით კავშირის უფლება ქალს არ უნდა ქონდეს საერთოდ. მეორე მხრივ, გაძლების მომხრეები ყველაზე ნაკლებად მაინც თბილისში არიან. თბილისში მიაშენათ, რომ შეიძლება რომ არ გაუძლოს რა და მომხრეები, ესე იგი, ყველაზე მეტად ცადიქნებიან. მომხრეები? ხო. რა თქმა უნდა სოფლებში. მე მეგონა კონკრეტულ რეგიონს ასახელებთ და გავიტრუნა. არ არის ეს, აქ არ არის კონკრეტული რეგიონები გაკეთებული, აქ არის ზოგადად საქართველოში. ჩემი მოსაზრებები ამასთან რეგიონებთან დაკავშირებით. შესაძლებელია გაკეთდეს ესა, შესაძლებელია. ამაში არაფერი ცუდი არ არის მაგალითად რა. ასევე დროებითი კავშირის მომხრეებიც ორივე სქესის შემთხვევაში სწორედ თბილისში არიან ყველაზე უფრო მეტად. მასადა მე ჩვენ გვაჩვენებს, რომ სქესობრივი განათლების, ასე ვთქვათ, დონე და საერთოდ ზოგადად განათლების დონე, რომელიც დედაქალაქში გაცილებით მეტია და ამას სხვა ბევრი კვლევებიც ადასტურებს, პირდაპირ პროპორციულ კავშირშია, ასე ვთქვათ, აი უშუალოდ არის, ასე ვთქვათ, დაკავშირებული აი ტოლერანტულობასთან რა. იმიტომ რომ აი ეს კვლევა სამწუხაროდ ცუდი, იცით რა არის? ცუდი ის არის, რომ მიანიშნებს საერთოდ ჩვენ საზოგადოებაში ტოლერანტულობის დეფიციტს. და პირველ რიგში ტოლერანტულობისა ქალის მიმართ. იმიტომ რომ ესე იგი, როდესაც ამბობს უმრავლესობა, საზოგადოების უმრავლესობა, რომ აი ქალს ღალატი არ ეპატიება, მაგრამ მამაკაცს ეპატიება, ხო? ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ საზოგადოება კაცის მიმართ არის ტოლერანტული და ქალის მიმართ არის არატოლერანტული. ეხლა მე არ ვამბობ, რომ დაუშვათ აი მამაკაც ესე იგი მამაკაცი დისკრიმინირებული იყოს ასეთ შემთხვევაში. ცხადია არის რაღაცა, ესე იგი გენდერული სხვაობები არის. იგივე ქალის მეტი პასუხისმგებლობის გზნობა ოჯახის მიმართ, ბავშვების მიმართ და ასე შემდეგ. მაგრამ იცით რა არის? მე მაინც პირად ჩემ აზრს გამოვთქვამ, რომ გულის ტკივილს, რომ შეიძლება ბუნებრივია, რომ ასეთი სხვაობა ყოველთვის იქნება.
თუნდაც წმინდა ფიზიოლოგიური თვალსაჩინით, ესე იგი მამაკაცი მაინც ბუნებით უფრო პოლიგამიურია ვიდრე ქალი, ამას ბევრი კვლევა ადასტურებს. ხო, მაგრამ მოდით ვთქვათ, რომ არა 100%-ით და ასეთი სხვაობა არ უნდა იყოს. ხო, ასეთი სხვაობა. არა, პოლიგამიური არის მამაკაცი და ქალი არის მონოგამიური. ეს ხო არ არის ცალსახად და 100%-ით, არა? ამას ჩვენ გვინერგავენ. რომ ქალი არის მონოგამიური, ქალს ერთ კაცზე მეტი არ უნდა ყავდეს. ეს 100-ია. Ну, იცით რა, აი იგივე რო ავიღოთ მაგალითად აი სექსუალური კულტურები და აი სექსუალური ქცევის მოდელები, ხო? აი მაგალითად აი პოლიგამია, ხალური, ასე ვთქვათ, პოლიგამია. მხოლოდ და მხოლოდ აი ჩემთვის ცნობილი არის, აი ყველაზე ცნობილი არის ჰიმალაებში არის ესეთი ქვეყანა ბუტანი. სადაც არის ქალის პოლიგამია. ესე ქალს ყავს რამდენიმე ქმარი. მაგრამ ეს უფრო მეტად განპირობებული არის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, სიდუხჭირით, იმიტომ რომ ეს ძალიან დუხჭირი ეკონომიკურად სოფლის მეურნეობის ქვეყანა არის და გასაგებია, მე არ ვამბობ, რომ ჩვენ ეს უნდა დავაკანონოთ, მაგრამ საუბარი იმაზე, რომ ქალი არის კატეგორიულად მონოგამიური და მამაკაცი არის კატეგორიულად პოლიგამიური და ეს ასე უნდა იყოს მეტად არის რა და ნაკლებად. აი ავიღოთ ჩვენ მაგალითად აი კულტურა, აღმოსავლური კულტურები ავიღოთ მაგალითად იგივე ჩინური კულტურა, აი ყველაზე დიდი ასე ვთქვათ ცივილიზაცია, ხო? და ახლა მოდი პირდაპირ ვთქვათ რა, აი ადამიანის პოპულაციაში, აი ჰომო საპიენსის პოპულაციაში, ყველაზე ასე ვთქვათ წარმატებული პოპულაცია, ხო, ეს ჩინური ცივილიზაცია, ეს ხო ცალსახა. თუნდაც რაოდენობა ავიღოთ, ხო, რამოდენიმე მილიარდი. და აი პოლიგამია იქ მასობრივად იყო გავრცელებული, ასევე როგორც ინდურ ცივილიზაციაში, ასევე როგორც ისლამურ ცივილიზაციაში, ხო? და ასე შემდეგ. ესე იგი, შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად რაოდენობრივად თუ ავიღებთ, არა, მამაკაცური პოლიგამია ადამიანის, ასე ვთქვათ, პოპულაციაში მეტია ვიდრე მონოგამია რა. აი ესეა. ასე რომ, ასე ვთქვათ, აქ შემთხვევით არაფერი არ არის, მაგრამ ის რო დაუშვათ, ესე იგი, მე რა მინდა ეხლა, ჩემი იდეა რაში მდგომარეობს. ამხელა არ უნდა იყოს სხვაობა რა. თუ შეიძლება რაღაცა გაგებით მოვეკიდოთ დაუშვათ ამ გენდერულ სხვაობას, მაინც ესე იგი ამხელა სხვაობა ნამდვილად არ უნდა იყოს და აი როდესაც ჩვენ ვილაპარაკებთ ჩვენი გადაცემის მეორე თემაზე, რომელიც ასევე მე ვიტყოდი რომ ესეთი ხანძარსაშიშია რა. ქალიშვილობა. ხელი თემა. დამოკიდებულება ქორწინებამდელი სექსის მიმართ და დამოკიდებულება ქალწულობის მიმართ ქორწინებამდე რა. რადგანაც ჩვენ მოგწერეს კიდევაც მე აი ერთი კვირა არის ვერ მოვისვენე მოკლედ ამ SMS-მა მე ვიცოდი რომ ეს ასე ხდება და ბევრისგანაც გამიგია და ძირითადად ბიჭების დედები ეხა ჩემი მეგობრები საუბრობენ იმაზე რომ გოგონები არიან საშინლად აწყვეტილები რასაკეთებენ ვერ გაიგებ ბიჭებს არაკლიათ პატარა ბიჭებს არაკლიათ სექსი მოკლედ არის ასეთი მოარული აზრი რომ თბილისში დღეს თუმცა ჩვენი SMS-ები საპირისპიროზე მეტყოლებს იმიტომ რომ ბიჭები სულ იმას გვწერენ რომ მასტურბირებ არა მყავს გოგონა არა მაქვს ფული რომ ეძავთან მივიდე, არა მაქვს ის, არა მაქვს ეს, მოკლედ მასტურბაციაზე უფრო მეტი კითხვა მოდის, მაგრამ ნახეთ რას ამბობენ ძირითადად, ნუ ახლა თბილისზე მაქვს მე საუბარი სამწუხაროდ არა მაქვს ახლა რეგიონებთან ისეთი შეხება. საუბარი არის იმაზე, რომ გოგონები ცდილობენ რომ შეინარჩუნონ ქალიშვილობა, მაგრამ აბსოლუტურად ყველა სხვა ტიპის სექსზე არიან თანახმა. ეს არის ორალური, ეს არის ანალური, თუ მოკლედ მეტი რაღა უნდა იყოს, მაგრამ ეს არის პეტინგია. ხო, ნუ პეტინგი. უფრო ხშირად არის პეტინგი. ხო, მაგრამ ჩვენ ხო მოგწერა წინა გადაცემის დროს რადიო მსმენელმა რომ მე მაქვს ურთიერთობა ანალური, იმიტომ რომ მე არ მინდა ქალიშვილობა დავკარგო. თან ეს ბიჭიც არ მომწონს. არ მომწონს ეს ბიჭი, მაგრამ სექს ვერ ვეშვები და ჩემი ანალური ხრელისთვის რამე პრობლემა ხო არ იქნება. ნუ ეს მე კიდე შევარბილე ეს ყველაფერი, თორე თქვენ რო იცოდეთ ახლა რა სიტყვები იყო აქ ნახმარი, მოკლედ კომპიუტერიც კი გაწითლდა მოკლედ. მაგრამ ეს ხო ფაქტია. რეალობაა ეს ჩვენი რეალობა. რა ღირებულება აქვს იმ ქალიშვილობას, როდესაც გოგო არის აწყვეტილი სრულიად, მაგრამ შენარჩუნებული აქვს აფგი. ალბათ რა არის, იცით, ალბათ ჩვენ უნდა განასხვაოთ რა, აი, როდესაც ლაპარაკი არის აი დაუშვათ ფასეულობაზე, არა? თუნდაც ისეთ ტრადიციულ ღირებულებაზე და ფასეულობაზე, როგორიც არის ქორწინებამდელი უმანკოება. ლაპარაკი არის
ხალის უმანკოებაზე რა, იმიტომ რომ ეს ჩვენი მოდელია რა. არა, მამაკაცის უმანკოება სასაცილო ჟღერს. მამაკაცის უმანკოებას ხშირ შემთხვევაში გამორიცხავს, იცით, უფრო ხშირად, ვიდრე ასე ვთქვათ, დასაშვებად მიიჩნევს. მოკლედ დასრულდა ჩვენი გადაცემის პირველი საათი. ვუთმობთ მიკროფონს თორნიკე კვერენჩხილაძეს და გამოშვება აქვს საინტერესო. ჩვენ დავუბრუნდებით 10 წუთში და შეგიძლიათ ამ დროის განმავლობაში მოგწეროთ SMS-ები ნომერზე 9177891778. Ток-шоу უпроსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. აი როგორც ხედავთ ძალიან სწრაფად დაუბრუნდით კიდევ ერთხელ საღამოშვიდობის თქვენ უსმენთ გადაცემას აკრძალული ხილი რომელიც გადის ყოველ სამშაბათს რადიო იმედის პირდაპირ ეთერში ჩვენ გახლავართ ამ პროექტის წამყვანები მე გახლავართ დაფნა ხოლო ჩემს მოპირდაპირ სავარძელში კი ბრძანდება საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი ექიმი სექსოლოგი ზურაბ მარშანია მოკლედ ადამიანი რომელსაც დაეჯერება დასვით კითხვები და თქვენ ამ საათში მეორე საათში მიიღებთ თქვენს შეკითხვებზე პასუხს. კითხვების დასმა შეგიძლიათ SMS-ის საშუალებით 9177891778 გამოგზავნეთ SMS-ი არ შევდრკეთ SMS-ის ღირებულება არ აღემატება თქვენი ოპერატორის მიერ დაწესებულ ფასს და ამ სერვისით რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS.com შეგიძლიათ იგი მოიძიოთ ინტერნეტში თუ თქვენს გჭირდებათ მსგავსი სერვისი ჩვენ ტელეფონის ნომრები გახლავთ 29211199 ასევე შეგიძლიათ დაგირჩევთ დაგვიმეგობრდეთ Facebook-ზე ჩვენი გვერდის სახელწოდება ქართული და ლათინური შრიფტით ჟღერს ასევე აკრძალული ხილი რადიო იმედი დაგვილაიქეთ დაგვიმეგობრდით შემდეგ კი უკვე შეგეძლებათ რომ მოისმინოთ აბსოლუტურად ყველა იმ გადაცემის ჩანაწერი რომელიც ან გამოგჭათ ან რაიმე მიზეზის გამო გინდათ რომ მეორედ მოისმინოთ ეს ყველაფერი YouTube-ზეც არის შესაძლებელი ქართული შრიფტით აკრძალული ხილი აკრიფეთ და მთელი გადაცემათა ჩამონათვალი გამოჩნდება თქვენს ეკრანზე აი სულ ეს არის რაც სწრაფად მინდოდა მეთქო და აქვე უმორჩილესად მინდა გთხოვოთ 16 წლამდე ასაკის ბავშვები მოარიდოთ რადიო მიმღებებს ეს გადაცემა მათზე არ არის გათვლილი. ბატონ ზურაბ ძალიან ბევრი კითხვა გვაქვს მე ვჩქარობ იმიტომ რომ მონაცემებიც ძალიან საინტერესოა არ მე მაინც მინდა თემის მიხედვით რაც თემის მიხედვით თითქმის არ არის შეკითხვა არა როგორც ყოველთვის მართალს ბრძანებთ კი ბატონო დავუბრუნდეთ კვლევას ვფიქრობ რომ უпростоრად ესე იგი ეს საკითხი სექსი ქორწინებამდე სექსი და ალბათ უნდა დავიწყოთ იმითი რამდენად დასაშვებია ქორწინებამდელი სექსი აი რას ფიქრობს ჩვენი მოსახლეობა რას ფიქრობს ჩვენი საზოგადოების უმრავლესობა დიდ უმრავლესობას მიაჩნია საქართველოში რომ მამაკაცისათვის ქორწინებამდელი სექსი დასაშვებია მთლიანად საქართველოში ეს მონაცემი არის 83% და მეტი. იცით რა, ყველაზე მეტად დასაშვებად ქორწინებამდელი სექსი მამაკაცისთვის მიაჩნიათ თბილისში. და ყველაზე ნაკლებად კი სოფელში. საინტერესოა ესა, თუ რატომ არის ყველაფერი ეს. კიდევ საინტერესოა ის, რომ საქართველოში 77%-სა და 17%-ს მიაჩნია, რომ დაუშვებელია ქალისთვის ქორწინებამდე სექსი. მხოლოდ 21.6%-ს მიაჩნია, რომ ქალისთვის ქორწინებამდელი სექსი დასაშვებია. საინტერესოა კიდე ასაკობრივი სხვაობა. აი ასაკობრივად მაგალითად არა ქორწინებამდელი სექსი დასაშვებად ქალისთვის უფრო მეტად მიაჩნიათ 18-დან 35 წლის ასაკში. და ყველაზე ნაკლებად 36-დან 40 იმდენად უმნიშვნელოა ახლა ეს ასაკობრივი სხვაობა, მაგრამ ეს აჩვენებს რომ მაინც ესე იგი უფრო ახალგაზრდა ასაკში მეტი არის ტოლერანტულობა ვიდრე აი თუნდაც საშუალო ასაკში. ესე იგი ყველაზე ნაკლებად ტოლერანტული ამ საკითხში ქალის ქორწინებამდელი სექსის მიმართ არის მე ვიტყოდი აი 36 წელს გადაცილებულ ადამიანებში. როგორც მამაკაცებში, ისე ქალებში. რატო ვიძახი როგორც მამაკაცებში და ქალებში? საერთოდ ეხა მოლოდინის საწინააღმდეგოდ ეს მონაცემი იქნა მიღებული. რატო მოლოდინი? ალბათ ლოგიკური იქნება, გვეფიქრა, რომ
ქალები უფრო ტოლერანტულები იქნებოდნენ თავისუფლების მიმართ. ესე რო არ არის, აი უყურეთ. ქალები არათუ არ არიან უფრო ტოლერანტულები ქალის ქორწინებამდელი სექსის მიმართ, არამედ მამაკაცებზე მეტად უფრო, ასე ვთქვათ, დაუშვებლად მიაჩნიათ ეს. აი უყურეთ რა ხდება. აი თუ სექსი ქორწინებამდე ქალებისათვის მამაკაცთა 75%-ს მიაჩნია დაუშვებლად, ქალების 80%-ს მიაჩნია დაუშვებლად. ესე იგი, ჩვენი ქალები თავის მიმართ არიან გაცილებით უფრო ნაკლებად ტოლერანტულები საკუთარი სქესის მიმართ, ვიდრე ქართველი მამაკაცები. ამ შემთხვევაში მე ქართველი მამაკაცების ტოლერანტულობას ნამდვილად მივესალმები. ეს ერთი რაღაცნაირი გამონაკლისია აი ამ სეგმენტში, აი ჩვენი მოსახლეობის სექსუალური ქცევისა, რომელიც ცოტა სტანდარტებში რაღაცნაირად ნაკლებად ჯდება და სადღაც სასიამოვნო არის ჩემთვის როგორც სექსოლოგისთვის, რომ თურმე მამაკაცები უფრო ტოლერანტულები ყოფილვართ მაგ საკითხში ვიდრე ქალები. რაღაცაში მაინც. ხო, რაღაცაში მაინც რა და ამ რაღაცას რა თქმა უნდა მე პირადად მივესალმები და ქალისათვის ქორწინებამდელი სექსი ყველაზე მეტად დასაშვებად მიაჩნია იცით რომელ კატეგორიას? გაშორებულთა კატეგორიას. ანუ იმ მამაკაცებს და ქალებს, რომლებიც გაშორებული არიან ქმარს და ეს ქმარს და ცოლს და ეს პრინციპში გასაგებია რა და ეხლა გადავდივართ აი ყველაზე უფრო საინტერესო საკითხზე, ყველაზე უფრო დამაინტრიგებელ საკითხზე, ხო? აქ ლაპარაკი გვაქვს ჩვენ ქორწინებამდელ სექსზე არა? და აი უყურეთ რა მოხდება იმ შემთხვევაში თუ ქალი, რომელიც მამაკაცს უყვარს, აღმოჩნდება, რომ არ არის ქალიშვილი. აი ნახოთ, როგორია განწყობები ჩვენ საზოგადოებაში. თლიანობაში. 1% იტყვის, რომ მიყვარს და ჩემთვის სულ ერთია და 93 იტყვის, არ დამანახოთ. არ არის მასე დაფნა. არა. საქართველოში მამაკაცების ლაპარაკია მამაკაცებზე. 32% გააგრძელებდა ურთიერთობას და ცოლადაც მოიყვანდა გოგონას. რამდენი პროცენტი? 32. ძალიან მაღალია. არც ისე ცოტა არის რა. რომელიც უყვარს და რომელზეც გაიგებდა რომ არ არის ქალიშვილი. ესე იგი, მასთვის აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად შეიძლება აქვს რაღაცა გულის დაწყვეტა იმის გამო, რომ ის არ აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, მისთვის პირველი ქალი, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, პირველი მამაკაცი მისთვის არ აღმოჩნდა. მიუხედავად ამისა, მას უყვარს და ის მზად არის ცოლად მოიყვანოს ყოველგვარი ყოფნის გარეშე. თითქმის იმდენივე 32 და 31. ნუ თქვათ ესე რა, ნუ 50-50 რო იტყვიან რა. შეინარჩუნებდა ურთიერთობას. ოღონდ ცოლად არ მოიყვანდა. ცოლად არ მოიყვანდა არავითარ შემთხვევაში. 26% ყველაზე არატოლერანტული დაუყოვნებლივ გაწყვეტდა და აბსოლუტურად ამ ადამიანისთვის 66%-ისთვის არ აქვს მნიშვნელობა. უყვარდა, არ უყვარდა, რანაირად დაკარგა, ასე ვთქვათ, ქალწულობა იმ გოგონამ, რა პირობებში. მესუდა ისლეც. აი აბსოლუტურად რა და აი ჩვენ რომ ლაპარაკობდით ქორწინებამდელ სექსზე, არა, ხო, ამ შემთხვევაში ვაგინალურ სექსზეა მხოლოდ ლაპარაკი, ხო? და ეხლა საკითხავია, ეხლა გოგონა რომელიც სრულიად არ იყო დაუშვათ უმანკო სხვა სახის სექსთან მიმართებაში, ხო, ანალური იქნება თუ ორალური სექსი და შესაბამისად პარტნიორების რაოდენობასთან მიმართებაში. რამდენად უფრო დასაშვებია მაგალითად ესეთი გოგონაზე ქორწინება, ვიდრე იმაზე, ვისაც დაუშვათ ერთ შეყვარებულთან. აი, ერთ შეყვარებულთან ქონდა ეს სექსი და ეს იყო ვაგინალური სექსი და აზრათაც არ გაუვლია მას დაუშვათ რაღაც დაუშვათ სხვა რაღაცა. ნუ ეს რთული საკითხია. და ეს რთული საკითხია, ამას მიუთითებს კვლევის კიდე ერთი მონაცემი მის თაობაზე, რომ 11%-მა ვერ გასცა პასუხი. საით არის ეს 11%, ანუ ჭაობი? არ ვიცით. ჩვენ არ ვიცით. ეს არის ყოველ მეათე. და რაოდენობა არც ისე ცოტაა. ახლა უფრო ზოგადი კითხვაც, რომელიც საინტერესოა სხვათა შორის. მე იქნებ დავასრულოთ ამით და მე გადავიდო ძალიან ბევრი შეკითხვა. აი მოიყვანდით თუ არა ქალს ცოლად, თუ ის არ იქნებოდა ქალიშვილი, ზოგადი კითხვა რა. აქ არ არის ლაპარაკი, აქ არ არის დაკონტროლებული. საინტერესოდ რა. 61%-მა კატეგორიული არა. აი მე ვფიქრობ ეს უფრო რელევანტური კითხვაა. აი ეს კითხვა უფრო დაკონკრეტებულია, რომ აი უყვარს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და იქ გამოვიდა ესეთი რაღაცა და ეს ზოგადია და ამ შემთხვევაში ეს ზოგადი
უფრო ასახავს აი ზოგად განწყობებს ქართულ საზოგადოებაში რა, რომ ქორწინებამდელი სექსი 61%-ისათვის კატეგორიულად დაუშვებელია. არ მოიყვანს რა ესეთ ქალს და მორჩა და გათავდა. 32% მოიყვანს. ხო ის 32%-ია, რომელიც იქ იყო. პროცენტი არ იცვლება. მხოლოდ 32 მოიყვანს, დანარჩენი არ მოიყვანს. არ მოიყვანს არანაირ პირობებში რა. და შესაბამისად, ესე იგი, აქ საინტერესო რა არის? იცით, საინტერესო ის არის, რომ და გარკვეულწილად საყურადღებოც ეს უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ მათ შორის სექსოლოგებმაც და არა მარტო. ძალიან დიდი სხვაობაა თბილისსა და დანარჩენ საქართველოს შორის. საერთოდ ეს სხვაობა, აი რო ეტყვიან, წითელ ზოლად გაზდევს ამ კვლევას. კვლევას, ხო. წითელ ზოლად გაზდევს და ეხლა ეს სხვაობა პირადად ჩემთვის, ესე იგი, აი ჩემ კლინიკურ მასალაზეც, რომელიც მე მაგ აშკარა არის რა. აშკარა რა თვალსაჩინო თბილისში მაგალითად აი ამ კითხვაზე მოიყვანდა თუ არა არაქალიშვილს სწორად მამაკაცი 51% პასუხობს დიახ. ნახევარზე მეტი თბილისში მაცხოვრებელი მოიყვანს. მაგრამ რა ხდება მაგალითად დანარჩენ საქართველოში რადიკალურად განსხვავებული პოზიცია. 28% მოიყვანს მხოლოდ ქალაქებში, დიდ ქალაქებში, სოფლებში კი მხოლოდ 24%. ვთქვათ ესე რა, ორჯერ ნაკლები. ეხლა რაზე მეტყველებს ყველაფერი ეს ფასორადიოს სვენელებო რა. ეს მეტყველებს ერთ რაღაცაზე, საკმაოდ საგანგაშო ტენდენციაზე და ეს ტენდენცია რა არის, იცით? ეს ტენდენცია არის პოლარიზაცია. პოლარიზაცია. ცხოვრების წესისადმი, სექსუალური ქცევისადმი. ფაქტია, რომ ასე ვთქვათ, აი უბიწობა, ქორწინებამდელი უბიწოების ქალის მხოლოდ მამაკაცის არა. მომხრეთა რაოდენობა, კატეგორიულ მომხრეთა რაოდენობა დიდია საქართველოში. მეტია მთლიან საქართველოში, ვიდრე დაუშვათ შედარებით ტოლერანტული ნაწილისა მამაკაცებისა, რომელიც ტოლერანტულად უდგება ამ საკითხს. და სხვათა შორის ესე იგი ქალების დამოკიდებულება ნაკლებად ტოლერანტულია დაფნა. ნაკლებად ტოლერანტულია. ქალები უფრო შეურიგებელი არიან დაუშვათ ამ ქალწულობის დაკარგვისადმი. მე ეს გავაჟღერე სხვათა შორის წინა მონაცემში და აიქაც არის ეს ყველაფერი დადასტურებული, ვიდრე მამაკაცები, მაგრამ ნუ რო ავიღოთ ეხლა მთლიანობაში არა, ნამდვილად მეტი არის მათი რაოდენობა, ვინცა ძალიან არატოლერანტული არის ქორწინებამდელი სექსის მიმართ. კეთილი, მაგრამ ვინ არიან მაშინ ის ქალები, რომლებიც იკეთებენ ამ რისი პლასტიკა ქვია? ჰიმენოპლასტიკას, ქალწულობის აღდგენას, ის გოგონები, რომლებიც აგრეთ ჩვენს წერენ. ხო, აი ვინ არის რა კატეგორია? ჩემი აზრით, მე უნივრული ეჭვი მაქვს, რომ ეს არის ზუსტად ყველაზე არატოლერანტული ნაწილი. კი, ვინც მეც გახკივის, მე თვითონ იმას იკეთებს და აკეთებს. არატოლერანტული, ყველაზე არატოლერანტული ნაწილი, ზუსტად ეს არის. ეს ის არის, ვინც ყველაზე მეც ჭორაობს, ვინც სხვას განიკითხავს. სწორია და აი ესეთი ტენდენციები აძლიერებს პოლარიზაციას საზოგადოებაში და რითი არის ეს პოლარიზაცია სახიფათო? პოლარიზაცია სახიფათო იმით არის, საერთოდ ნებისმიერი პოლარიზაცია, მათ შორის ცხოვრების წესისადმია რა, სქესობრივი ცხოვრების წესისადმი, სექსუალური ქცევისადმი არა, ეს სახიფათოა, იმიტომ რომ ეს პოტენციურად, ასე ვთქვათ, არასასურველი პროცესების განვითარების შეიძლება გახდეს წინა პირობა და შესაბამისად არა, ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ აი ეს წინააღმდეგობა შემცირდეს. და რა არის ამ წინააღმდეგობის შემცირების საუკეთესო საშუალება? პირველ რიგში სქესობრივი განათლების დონის ამაღლება და ტოლერანტულობის დამკვიდრება. დაუშვებელია მე ჩემ ნაშრომებში ცალსახად ესე იგი ხალხს უსვა მამას მოხსენებებშიც, რომელიც გამიკეთებია საერთაშორისო ასპარეზზე, დაუშვებელია რა თქმა უნდა, რომ აი ის იყოს ესე იგი დაღდასმული იყოს, სტიგმატიზებული იყოს და აი რაღაცნაირად შეჩვენებული იყოს ის გოგონა, რომელმაც ქალწულობა ვერ შეინარჩუნა ქორწინებამდე. დაუშვებელია ესა, მაგრამ ამავე დროს ყველანაირად ნუ არის ეს ტენდენცია რა და ამავე დროს ესე იგი ყველანაირად ხელი უნდა შეუწყოთ იმ ადამიანებს, რომლებიც არა ფარისევლურად ჰიმენოპლასტიკას რო იკეთებენ რა და სხვანაირი სექსი რო აქვთ და მერე ვითომ ქალიშვილობით რო იწონებენ თავს. ნამდვილად უბიწოები ვინც არიან, პირველ რიგში რა თქმა უნდა ხედელობაში მაქვს მე ეკლესიური წესით მაცხოვრებელი
გოგონები. ყველანაირად ხელი უნდა შეუწყოთ მას და აქ უნდა გამიჯნოთ ჩვენ, გამიჯნვა არის აუცილებელი მანდ. რეალურად ესე იგი მომხრეები და ტრადიციული ცხოვრების წესით მაცხოვრებელი, ნამდვილად ესე იგი უბიწო გოგონები და ისეთები, რომლებიც ფარისევლურად არიან მხოლოდ ადეპტები. ამ 70%-ში ხო გახსოვთ რომ ჩვენ ძალიან ბევრი SMS-ი მოგვსვლია ამასთან დაკავშირებით. როგორ მივხვდე აღდგენილი აქვს თუ არა? როგორ მივხვდე ქონია თუ არა სექსი ქორწინებამდე? როგორ მივხვდე ანალური სექსი ქონია თუ არა? აი ეს არის ზუსტად აღელვებს მამაკაცებს და ჭამთ შიგნიდან რომ არიციან მართლა ქალიშვილი ყავს ეს კი არ უნდა აღელვებდეს მას. რა არის? ზუსტად ესეთი დამოკიდებულება მამაკაცისა ამ პრობლემისადმი, როგორ მივხვდე, რომ ანალური სექსი ქონდა, როგორ მივხვდე, რომ გაკერილი აქვს და მოდით ესე იგი დედამთილმა და მამამთილმა და სადედამთილომ და სამამამთილომ ჯერ წაიყვანოს ექსპერტიზაზე სამხარაულის ბიუროში, ეს ხო საშინელებაა რა. მე საერთოდ არა ვარ დარწმუნებული, არის ჩვენს კანონმდებლობაში რეგლამენტირებული ესეთი რაღაც დაუშვებელია. მე არა ვარ დარწმუნებული მაგაში. მე ცოტა სხვა ინფორმაცია მაქვს, მართალია გაგონილი ხა რეალურად პროფესიულად არ დავინტერესებული ვარ, მე იურისტი არა ვარ. არ მუშაობ ყოველ შემთხვევაში. განათლება იურიდიული მაქვს მიღებული, არ მუშაობ. კაი, არ დაამატეთ, იმიტომ რომ ეკიმად მუშაობ, თორე ახლა სამართლებრივ საკითხებში ვერ ყვევი. ხო და ეხლა რა არის? ზუსტად ეს არის, ზუსტად ის გამოძახილი. იმისა, უпростоრეთ მამაკაცის ასეთი დამოკიდებულებაა რა, ფარისევლური დამოკიდებულებაა ესა. არატოლერანტული დამოკიდებულება. ზუსტად ეს ზრდის იმ ქალების რიცხვს, რომელიც ჰიმენოპლასტიკას იკეთებენ და რომელსაც ყველანაირი სექსი აქვთ გარდა ვერ მიხვდება. ვარწმუნებ რომ ვერ გზა არის. გზა არის რომ ეს ესე იგი უბიწოების შენარჩუნება იყოს არა ფარისევლური, არამედ რეალური. რეალური ეს ცხოვრების წესი იყოს ისეთი, მე მინახია და სხვათა შორის ძალიან მომწონს ისეთი გოგონები, მე მყოლია ჩემ პაციენტებს შორის ისეთები, რომ ქორწინებამდელი სექსი არ ქონდა არც ბიჭს და არც გოგოს. ალბათ ეს არის იდეალი რა. ხო, მაგრამ საქართველოში მე მგონი ძალიან დაბალი პროცენტია. ძალიან ძნელად მისაღწევი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გზა ამ პოლარიზაციის შემცირებისაკენ ეს არის ტოლერანტულობის, ასე ვთქვათ, გარემოს გაფართოება რა, ტოლერანტულობის სივრცის გაფართოება მაქსიმალურად. ეს არის ის გზა, რომელიც ჩვენ თენგიზ აბულაძის სიტყვის თუ ვიტყვით მისი შესანიშნავი ფილმიდან მონანიება დაძართან. გადავიდეთ კითხვებზე და ჩვენი მსმენელები ალბათ გველოდებიან უკვე დიდი ხანია. მივყვები ზუსტად იმ თანმიმდევრობით როგორითაც მოსულია SMS-ები და ნუ მიწყრებით ხოლმე რომ ვიღაცის SMS-ის საკითხოს ვერ ვასწრებ. პირველი SMS-ი მოვიდა ესეთი 21 წლის ვარ, სიყვარულის გჯერათ? მე მჯერა. მეც მჯერავს. შემდეგი კითხვა. ნუ ეს ჩვენი საქებარი ოდა არის და ძალიან დიდი მადლობა სოხუმელი ქალბატონი გვწერს, მადლობთ უბრალოდ სხვა დროს წავიკითხავ ალბათ, გამარჯობათ, როგორ ფიქრობთ გოგოები პორნოგრაფიას უყურებენ თუ არა? მე როგორც გოგო გპასუხობთ რომ კი. ნაკლებად უყურებენ, უпростоეთ მე ესე ვიტყოდი, იცით, ესე იგი უყურებენ მხოლოდ იმიტომ რომ აინტერესებთ რა. ეს როგორი ის არის იცით? თქვენ ანეკდოტი გაგახსენდათ ახლა? არა, ანეკდოტი არა. ანეკდოტი. ცნობის მოყვარების გამო რა. ქალბატონებიო პორნოგრაფიასო ბოლომდე ჯიუდათო, იცით? არა. იმიტომ რომ დარწმუნებულები არა რომ ყველაფერი ქორწილით დამთავრდა. ნუ რა თქმა უნდა, ახლა ის არც ერთი ქალი არ არის ქალი, რომელიც ესე იგი ქორწინებაზე არ უცნებობს რა და საბოლოო ჯამში ყველაფერი ნამდვილად ქორწინებით უნდა დამთავრდეს, მეც ესე ვფიქრობ. მაგრამ რო გითხრათ ეხლა ხშირად არ უყურებენ რა, არ უყურებენ, იმიტომ რომ ვისაც გონია რომ მაგალითად გოგონა უყურებს პორნოსაიტსა რა და მერე მასტურბირებს, ესე არ ხდება. ესე არ ხდება, იმიტომ რომ ეს ვიზუალური, ასე ვთქვათ, პორნოგრაფიული მასალა არ იწევს აგზნებას ქალში რა, წმინდა ფიზიოლოგიური. კეთილი, მოგესალმებით, თუ ამიხსნით ინცესტი რა არისო? ინცესტი ეს არის სქესობრივი კავშირი ახლო ნათესავებს შორის. შემდეგი კითხვა მაინტერესებს, თუ ქალი ოჯახის წევრებზეა ლაპარაკი რა.
მაინტერესებს თუ ხალი ფრიგიდულია მასტურბირებით შეიძლება თუ არა განიცადოს ორგაზმია. იცით რა, აქ ტერმინოლოგიური ძალიან ბევრი ექიმის ვერ ერკვევა მაგ საკითხში, ესე იგი უპრაგონოდ ხმარობენ ამ სიტყვას ფრიგიდულობა. Ну, ამ დროს ესე იგი ალბათ მე როდესაც რაღაცა დაუშვათ მედიცინის სხვა სფეროებს, ეხლა ცუდად არ ვიცნობ, ეხლა ტრაბახად ნუ ჩავმართვეთ, მაგრამ შეუძლებელია მე ჩემ მეგობრებზე, პროფესიონალებზე, რომელიც დიდი ექიმები არიან, უკეთესი ვიცოდე სიტყვაზე კარდიოლოგია ექნება, ნევროლოგია ექნება, ფსიქიატრია ექნება, ასე შემდეგ, არა. რაღაცა დაუშვათ რომ ეჭვი მეპარება, მე მათ ვეკითხები, მაგალითად, აი დღეს ავიღე და ტელეფონით დაურეკე ჩემს მეგობარს ერთ-ერთს ფსიქიატრს მაინტერესებდა რაღაც საკითხის გარკვევა და ესე იგი აი სექსოლოგთან რო რეკავენ დაუშვათ რო დარეკონ ამ შემთხვევაში ჩემი კოლეგების ტელეფონის ყურმილიდან მორიელი კი არ გამოძვრება და ყურში კი არ უკბენს კაცო დარეკონ რა და თუ აინტერესებთ მაგალითად ბევრ ჩემ კოლეგასაც აინტერესებს ეს ფრიგიდულობა რა არის მე ავხსნი რომ ფრიგიდულობა ერთ-ერთი ასე ვთქვათ განმარტებით და ამ განმარტებას მე ვეთანხმები ეს არის ანორგაზმის, ანუ ორგაზმის მიღწევის შეუძლებლობის ან კიდევ გაძნელების, რეგულარულობას ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი დიაგნოზი ისმება. აი ეს ისე იგი ანორგაზმის კონსტიტუციური ფორმაა რა. სხვათა შორის მძიმე. და ეხლა ლაპარაკი შეუძლია თუ არა მიახდე, ხო კონკრეტულ კლინიკურ შემთხვევაზეა დამოკიდებული ძვირფასო რადიომსმენელო ეს თქვენი კითხვა. შესაძლებელია მიაღწიოს, შესაძლებელია არა, მაგრამ უფრო ხშირად, ესე იგი, მეტია, არა, უფრო ხშირია ესეთი შემთხვევები, რომ ზუსტად კონსტიტუციური ანორგაზმის დროს, ანუ ფრიგიდულობის დროს, ესე იგი, ხშირად შეუძლებელია მასტურბაციის გზითაც მიღწევა. ეს სხვათა შორის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სადიაგნოსტიკო ტესტიც არის იმისათვის, რომ, თუმცა ბევრია ახლა გამარჯობა თუ არ 20 წლის გაუთხოვარი გოგონა გამონადენი მაქვს თეთრი ფერის ლორწოვანი და რა არის ეს ან საშიში ხომ არ არის საშიში ნამდვილად არ არის უნდა მიმართოს გინეკოლოგს არ შეეშინდეს გინეკოლოგი საქალწული აქვს შვილო არ დაგირღვევს არანაირად კვალიფიციური არის უმრავლესობა გინეკოლოგებისა ყოველ შემთხვევაში ეძებია კვალიფიციური რა ეხლა ზოგჯერ ეხლა ჩივის ხოლმე რა ეს პაციენტი აი ეს ექიმი რა უცოდიდარი აღმოჩნდა ბიჭო, გაიგე რა, როგორია ეს ექიმი და ისე მიდი რა. მე მგონი მართალი ვარ. მოგესალმებით სექსის დროს ტკივილები და შიშიც მაქვს. ამ დროს არ მყავს შვილიც და ერთი თვის მანძილზე 4 ჯერ ვცხოვრობ მეუღლესთან ამის გამო. ამის გამო გვაქვს უკმაყოფილება. არ მაქვს საშუალება მივიდე ექიმთან. თქვენ თუ შეგიძლიათ მირჩიოთ რაიმე წამალი რომ მომეშვას სპაზმები და მომინდეს მეუღლე. რა ხშირი არის ახლა ესეთი წერილები დამიწერეთ წამალი და მე იმ წამალს დავლევ და უკვდავების წყალი რა აი მე ასეთ ადამიანებს მე ურჩევ ქართული ხალხური ზღაპრები წაიკითხონ უკვდავების წყალზე რა და იქნება არსებობდეს ეს უკვდავების წყალი და მეც მითხრას და მეც მოვიტან და მეც დავლევ რა არ არის ესე შვილო არა როდესაც არის ტკივილი სქესობრივი აქტის დროს შიშიც ესე იგი არის, ხო? ეს არის დისპარეონია და კოიტოფობია ერთად, არა? ამას უნდა მკურნალობა, უნდა სერიოზული მკურნალობა, უნდა ექიმ სექსოლოგთან მკურნალობა, წამლების ძიება კი არ უნდა ონლაინით, არა? არა მაქვს საშუალება. არა აქვს საშუალება, როცა ექნება, მაშინ უნდა იმკურნალოს, ყოველთვის ესე ხო არ იქნება, რა. ადამიანმა უნდა იზრუნოს, რომ კონდეს საშუალება, იმიტომ რომ ექიმმა უფასოთაც რომ იმკურნალოს შვილო, არა? მედიკამენტს, ესე იგი, აფთიაქი უფასოდ მედიკამენტს არ გაჩუქებს, ხო მართალია, რა? მაქვს უნებლიე გამონადენი შარდის დროს წვამაწუხებს და თან ამ ყველაფერს დართული აქვს ტკივილის შესაბამისი ორგანოზი. ეს შეიძლება ვენერიული დაავადების სიმპტომი იყოს, მაგალითად, ხლამიდიოზის ვარ 21 წლის, მაგრამ ბიჭი წერს თუ როგორ წერს? ხო, იცით რა არის ახლა ვენერიულს ახლა უკვე აღარც ამბობენ რა, ახლა ამბობენ სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები, ანუ STD, sexual transmitted diseases. ინგლისურად. ესე იგი შეიძლება რა თქმა უნდა იყოს სექსუალური გზით გადამდები ინფექციაც, მაგრამ ასე არის თუ ისე, ესე იგი კარგია რომ ესეთ კითხვას სვავს. სასურველი არის რა თქმა უნდა ძალიან მარტივი გამოკვლევის ჩატარება, რომელიც ყველაფერს დაადგენს. თუნდაც ისეთის როგორიც არის ურეთრის ბაქტერიოსკოპია, ურეთრის ნაცხის ბაქტერიოსკოპია. კი, თუ მამაკაცია, თუ კარგია, საჟოს ნაცხის. რომელიც ძალიან ინფორმატიულია. ესე იგი სიცოცხლისთვის საშიში შვილო არ არის რა. ნუ გეშინიათ აი სამწუხაროდ. ხლამიდიოზე ხო არ არისო და ეხლა ესე რადიოთი როგორ უნდა დავადგინოთ ხლამიდიოზე არის თუ არ არის?
ну ერთ ანეკდოტს მოგიყვებით, რომელიც ანეკდოტი არ არის, ნამდვილი ისტორიაა რა. ერთ-ერთი ჩემი, ასე ვთქვათ, თანაკურსელი, რომელიც 5 ჯერ იყო დარჩენილი, ასე ვთქვათ, კურსზე და 5 ჯერვე მიკრობიოლოგიამ დატოვა. იყო ერთი ძალიან კაცრი პროფესორი, ყავდა პროფესორი ანთაძეაც გარდაცვლილია, ძალიან კაცრი კაცი იყო რა და 5 წელი ეს კაცი რჩება რა. ხო და მობეზრდა ახლა კათედრის თანამშრომლებს და გადაწყვიტეს რომ მივცეთ პრეპარატიო. ისე პროფესორი ანთაძე როგორ ეკითხებოდა, იცით პრეპარატს მიცემდა და მიკროსკოპში უნდა გენახა და გეთქვა რა არის. მიკრობიოლოგია არ არის. მიცეს ამ კაცს ეს პრეპარატი ამ ადამიანს, ამ სტუდენტს. რა გაკეთა იცით? მიკროსკოპში კი არ ჩადო. ისე გახედა და თქვა ეს კოლერის ვიბრიონიაო რა და პროფესორი ანთაძის პასუხი იყო შესანიშნავი. შვილო წადი შენ და ექიმობას დაანებე თავი ექიმობაზე ფიქრ შენ მიკროსკოპად უნდა ემუშაო ექიმად კი არა. ახლა ეს ძვირფასი რადიოსმენელი ფიქრობს რომ მე რა ვიცი მიკროსკოპი ვარ თუ რადიოსკოპი ვარ არ ვიცი. ესე იგი უნდა თქვენ ხართ რადიო მიკროსკოპი. დისტანციაზე უნდა მივხვდე მე რომ ეს არის ქლამიდია. არ არის ეგრე რა. გამარჯობათ ვარ 17 წლის ჯერ არ ყოფილ ვარ ქალთან და დაახლოებით კვირაში ერთხელ მასტურბირებ ეს ჯანმრთელობისთვის კარგია თუ ცუდი? არ არის მავნე ყოველი შემთხვევისათვის, მაგრამ უნდა იფიქროს ამ ადამიანმა იმისათვის ის რომ მიიღოს სქესობრივი გამოცდილება რა ყოველ შემთხვევაში. ძალიან დაგვიანებაც არ ვარ და ამ მეოთხედის ბოლო კითხვა ვარ 33 წლის მამაკაცი, ბოლო 6 წლის განმავლობაში ვიღებდი წამლებს, გალოპერიდოლს, ციკლოდოლს, ლეპენექს, ექიმის დანიშნულებით რამაც გამიქრო სექსუალური მოთხოვნილება გთხოვთ მირჩიოთ, ვის მივმართო სამკურნალო და თუ მაქვს რაიმე შანსი. ну პირველი დავიწყოთ იმითი რომ უნდა მიმართოს ექიმ სექსოლოგს და არა სხვა რომელიმე ექიმს მაინც ვერავინ ვერ დაეხმარება სხვა რაც შეეხება ამ ტიპის პრეპარატებს ეს ჩემთვის კარგად ცნობილი პრეპარატებია ესეთი პაციენტები სხვათა შორის ბევრი მყავს ну ამითი შეიძლება ვივარაუდოთ მხოლოდ რომ ფსიქოზური რეგისტრის აშლილობა ხო და მას ჭირდება ეს ძალიან ძლიერი პრეპარატებია აქვთ თუ არა ამ პრეპარატებს ნეგატიური გავლენა სქესობრივ ფუნქციაზე რა თქმა უნდა აქვთ მაგრამ საჭიროა თუ არა მათი დალევა აუცილებელია გენაცვალეთ ძვირფასურად უნდა მიიღოთ თქვენ ეს პრეპარატი მაგრამ ამავდროულად რა თქმა უნდა იმკურნალოთ სექსოლოგთან ამ შემთხვევაში სექსოლოგი და ფსიქიატრი ჭიდრო კონტაქტში უნდა იყოს ერთმანეთთან შესაძლებელია შანსი მას აქვს ხო და სანამ გავალთ ახლა მოკლე საინფორმაციო გამოშვებაზე ერთი SMS-ი უნდა წავიკითხო ქალის ღალატი ბოზობაა არის ეს SMS-ი კი არ არის არა SMS-ია ო კატეგორიული მტკიცება იმპერატივი ток-შოუ უფროსებისთვის აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად აკრძალული ხილი ბატონზურაბ ჩვენ ვაგრძელებთ კითხვებზე პასუხს და მე მგონი რაღაცა ბლიცივით გვაქვს. და გავაკეთოთ ხო? ხო. როგორ უნდა მოიქცეს ქალი რომ არ დაფეხმძიმდეს, რამე პოზა არსებობს, წამალი რამე რომ არ მიიღოსო? სამწუხაროდ არანაირი პოზა ამას არ უშველის, იმიტომ რომ სპერმის მცირედი ნაწილის მოხვედრაც კი საშოშორი ახლოს ხანდახან. უკვე საკმარისია იმისთვის რომ დაფეხმძიმდეს და ახლა საშოში რომ მოხდება რა პოზა უშველის მაგას. აუცილებელია კონტრაცეფციის გამოყენება. პრეპარატის მიღება არ უნდა, არსებობს უნივერსალური კონტრაცეპტივი, მამაკაცის კონდომი, ანუ პრეზერვატივი. აი ამით უნდა ისარგებლოს. თუ არ უნდა პრეპარატების მიღება. სასურველი იქნება რომ მიუთითოთ ხოლმე მამაკაცი ბრძანდებით თუ ქალი, იმიტომ რომ ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. სექსი სულ მინდება, მაგრამ ორგაზმს ვერ განვიცდი, მირჩიეთ რამე მადლობთ. რა უნდა ურჩიოთ? ნუ ვივარაუდოთ უნდა რომ არის ქალბატონი, უნდა ურჩიოთ ერთადერთი რაღაცა. კურნალობა სექსოლოგთან, ექიმ სექსოლოგთან და არა გინეკოლოგთან, იმიტომ რომ აზრი არა აქვს უბრალოდ. ესეთი SMS-ი ვარ 24 წლის. რამდენჯერაც ვცადე მამაკაცის გაცნობა და დაახლოება, არაფერი არ გამომივიდა. ყველა მთხოვს მინეთს. ორალურ სექსს. არა, ესე წერს და რას ნიშნავსო? ანუ ადამიანმა არ იცის ეს რას ნიშნავს და მოდით აუხსენით. რა არის მინეთი? იცით რა ну ამ შემთხვევაში ახლა ორალური სექსი რა არის და ასე ვთქვათ, როდესაც ამ შემთხვევაში კი ფელაციასაც უძახიან მაგას, ფელაციო ქვია. როდესაც ну თვითონ ქალბატონი არის ეს და როდესაც ქალი მამაკაცის სასქესო ორგანოს აღიზიანებს, ასე ვთქვათ, ორალურად პირის მეშვეობით. ამას ქვია ფელაციო.
როდესაც მამაკაცი აღიზიანებს ქალის სასქესო ორგანოებს, ასევე ორალურად არა, ამას ეწოდება კუნილინგვუს. თუ სასარგებლოა ეს ინფორმაცია რადიოს ინფორმაცია. მოგესალმებით, რაც შეეხება თემას, ვფიქრობ, ქართველებს ერთგულების დეფიციტი გვაქვს, რაც ამძაფრებს ღალატის ტენდენციას. ღალატი ორივე მხარეს მტკივნეულია. მოკლედ, ღალატი ძირს ოქწერს რადიო მსმენელი. ვეთანხმები. მე პირადად ვეთანხმები. ამ შემთხვევაში ტრადიციული, ასე ვთქვათ, ღირებულებების მომხრე ვარ და სულ ამცხვენია მაგისი. გისმენთ პირველად 20 წლის ვარ, ბოლო დროს თეთრი ბლანტი გამონადენი შევამჩნია, რისი ბრალია. გამოკვლევა უნდა შვილო, გამოკვლევა 20 წლის რომ ხარ, ესე იგი თქვენთვის უნდა იყოს ცნობილი, რომ ამ შემთხვევაში საჭირო არის მარტივი ძალიან გამოკვლევა, რომელთაც დადგინდება არის თუ არა რაღაც ასე ვთქვათ ბაქტერიალური ინფექცია. საშიში არაფერი არ არის, ნუ გეშინია, ესე იგი ძალიან ბევრი არაკეთილსინდისიერი ექიმი, რომელიც მაგ სფეროში მუშაობს, ავრცელებს ირაციონალურ შიშს. რომ აი ეს გადამდები ინფექციები, რომელიც სიცოცხლისთვის საშიში არ არიან, ხო, ბაქტერიალური, სოკოვანი ინფექცია, ქლამიდია ახსენს და სიცოცხლისთვის საშიში არ არის, ესე იგი, შვილო, სიცოცხლისთვის საშიში ინფექცია არის ჰეპატიტი, ვირუსული ჰეპატიტი და შიცი. ანუ ადამიანის იმუნდეფიციტის ვირუსით გამოწვეული ინფექცია. მისვლა ეშინიათ ხოლმე. არა, იმიტომ რომ აშინებენ, რომ აი შენ დაგემართება ინფექცია, რამე თუ აიკიდე, მერე ესე იგი დაგერღვევა ერექცია და კარგი რა, არაფერ შუაში არ არის ესა რა. მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ ინფექცია სამკურნალო არ არის. არ არის, მაგრამ ჩვენ რო არ ვიცით გოგო თუ ბიჭი. ნუ არ არის მნიშვნელობა, არა, კაცო. მაინც უნდა მივიდე. ტრაგედია არ არის, იმიტომ რომ აი ბიჭისთვის არის განსაკუთრებით საშიში. აი ბიჭს როცა ეუბნება სიტყვაზე ვენეროლოგია რა, აი შენ თუ არ იმკურნალე ანთება ესე მოგივა. იცით რა, ნუ ჯერეთი არ არის ეს სწორი და მეორეც ერთი ადამიანი აი ესეთი ზედმეტი შიშის გამო არა შეიძლება დაავადდეს, კერძოდ ფსიქოგენური ერექციის დარღვევა განუვითარდეს. არ უნდა აკეთებდეს ექიმი ამას რა. ექიმი სიმართლეს უნდა ეუბნებოდეს პაციენტს. ხო, გვეკითხებიან პროსტატიტის მკურნალ ექიმს რა ქვიაო? იცით რა, ვინ დაუდგინა პროსტატიტის დიაგნოზი? აი აქაც მტკივნეული საკითხია რა. ერთი მტკივნეული საკითხი, ვითომ და სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები იწვევენ ერექციის დარღვევას. ტყუილია. და მეორე ტყუილი არის, რომ ესე იგი ძალიან ხშირად პრაქტიკაში ხვდები და ესე რომ აი თურმე ერექციის დარღვევის ძირითადი მიზეზი ყოფილა პროსტატიტი. ჯერთ ეს პროსტატიტი ვინ დაადგინა ეს წინამდებარე ჯირკვალში? არის ანთება, არ არის ანთება? არ არის ერექციასთან კავშირში ეს, არ იწვევს ერექციის დარღვევას რა. ყოველ შემთხვევაში თანამედროვე სამეცნიერო ასე ვთქვათ მონაცემები ამას ძალიან უნდათ ეს უროლოგებს, მაგრამ არ არის ასე რა და ზოგიერთ უროლოგს ყველას არა, მცოდნე და განათლებული უროლოგმა ეს იცის. და ეხლა თუ არის ესე იგი წინამდებარე ჯირკვლის ანთება პროსტატიტის, კი ბატონო, ახლა ვინ მკურნალობს, რა ქვია ეს? ძალიან ბევრი უროლოგი მაგით არის და უროლოგი? ხო, ბევრით არის დაკავებული და ცოტა არ უყვართ საოპერაციოში შესვლა და მე მოუწოდებ უროლოგები, ქირურგები არიან და პირველ რიგში საოპერაციოში არიან უფრო ხშირად რა. პროსტატიტს უმკურნალონ, კი ბატონო, მაგრამ მეორე რიგში. მოგესალმებით 100%-ით გეთანხმებით ბატონო ზურაბ დუშეთის რაიონში ვარ დაბადებული და აღზრდილი, მაგრამ სულაც არ ვეთანხმები საზოგადოებას. გაუნათლებლობას უფევს საქართველოში, რაც კატასტროფა დღევანდელობისთვის, რომელ სექსოლოგიაზე და სექსზე უნდა ესაუბროთ, როცა საკუთარი სარწმუნოების არც რა იციან და თავი ნამდვილი ქართველები გონიათ. სამწუხაროდ ეს არის, რა ვიცი, ისეთი სიმართლე რომელიც ქვას გაანგრევს რა, მაგრამ ჩვენთვის უფრო სამწუხარო ხო? აი ბიჭი გვწერს, მე არ ვეთანხმები ქორწინებამდელ სექსო, მე მყავს შეყვარებული, მაგრამ მასთან არანაირი ურთიერთობა არ მექნება, სანამ არ მე უპასუხებ, რომ მივესალმები შვილო შენ ამ განწყობას რა. ეს უნდა ყველანაირად უნდა მივესალმოთ ასეთ ადამიანებს ჩვენ. ესე იგი ეს არის მისი რწმენა, ეს არის მისი ასე ვთქვათ ჭეშმარიტი ასე ვთქვათ შეხედულება, რომელსაც ჩვენ პატივი უნდა ვცეთ რა და დავიცვათ ყველანაირად. ზუსტად 2 წუთი გვაქვს და 2 შეკითხვა. ყოველ თვე მაქვს მენსტრუაციის დარღვევა, თავის დროზე არასდროს არ მომცვლიაო. სულ გადაცდენილია და რისი ბრალიაო? ციკლი არის დარღვეული და მე ურჩევ ძვირფას რადიომსმენელ ქალბატონს აუცილებლად მიმართოს, რაც შეიძლება მალე ექიმ რეპროდუქტოლოგს, ანუ
ეს არის გინეკოლოგი, ენდოკრინოლოგი. ესე იგი მარტო გინეკოლოგიც არ კმარა, იცით? ენდოკრინოლოგიის სპეციალისტიც უნდა იყოს, ესე იგი გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი. არიან საქართველოში საკმაოდ ძლიერი სკოლა არის და მე ვფიქრობ არ გაუჭირდება მასეც მოძებნა. ქალისთვის ხშირი მასტურბაცია შეიძლება თუ არა და შესაძლებელია რამე პრობლემა გამოიწვიოს თუ არა უკვე გითხები. არანაირ პრობლემას არ გამოიწვევს. არანაირ პრობლემას არ გამოიწვევს, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მაინც უსურვებდი ჩვენ რადიო მსმენელს, რომ ესე იგი დაქორწინებული იყოს ახლო მომავალში რა და ეს ორგაზმები მიეღწიოს, ასე ვთქვათ, სექსის გზით და არა მასტურბაციის. ეს ჩემი სურვილი არის, ალბათ ისიც დამეთანხმება. ხო და აი კითხვა გვაქვს და ბოლო და დავასრულოთ ამითი ბატონო ზურაბ, ალბათ დამეთანხმებით, რომ გაუნათლებლობის ბრალია ის, რომ ქორწინება და სექსი არ შეიძლება, ყველა ადამიანი თავისუფალია. აი მე მოუწოდებ, რომ აი ვიყოთ, ასე ვთქვათ, ტოლერანტულები და პატივი ვცეთ ყველა შეხედულებას. მიუხედავად იმისა, ვეთანხმებით თუ არა. ეხლა მე რომელ შეხედულებას ვეთანხმები, არა, მოდი მე თავს შევიკავებ რა ამ შემთხვევაში რა, იმიტომ რომ ესეც თქვენი თავისუფალი არჩევანია. ესე ჩემი არჩევანია, როგორც ექსპერტისა. მე უნდა ვიყო არბიტრის როლში. არც იქითავ, არც აქით. ორივენი მიყვარს, იცით? ორივენი ჩემი ხართ რა. არც ერთი იყო ეგვიპტელი და არც მეორე ვენეციელი, ორივე მეტყრული საქართველოს შვილები იყო. აი ორივე მხარეს მე ესე იგი ვეთაყვანები, მიყვარს და პატივს ვცემ და დავიცავ ყველანაირად. აი ამით დავამშვიდობოთ ჩვენ რადიო მსმენელებს, თუმცა მე კიდევ ბოლო SMS-ი, რომელიც აი ამ წამს მოვიდა, ვარ 30 წლის ცოლისთვის არასდროს მიღალატეო მოგწერა ეხლა მამაკაცმა. მოგესალმებით ბატონო ჩემო, მოგესალმებით და მხარს გიჭერთ ყველანაირად. კარგად ბრძანდებოდეთ, ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც გვისმინა და მომავალ სამშაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ ძვირფასო რადიო მსმენელები. სქესობრივი ცხოვრების ყველა ასპექტი, რომელიც საზოგადოების ზრდასრულმა წევრებმა უნდა იცოდნენ. ტაბუირებული თემების საჯარო განხილვა, კომპეტენტური პასუხები, რომელიც თქვენს აქტუალურ შეკითხვებს მოყვება. რადიო იმედის ახალი ток-შოუ უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. 16 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის გადაცემის მოსმენა რეკომენდებული არ არის.